მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. დღეს 29 აპრილია, დილას კი თქვენთან ერთად გავატარებთ მე პოპარაძე და იკა სამხარაძე, რა თქმა უნდა, მშვიდობიან და ხალისიან დღეს გისურვებთ. და რა თქმა უნდა, საინტერესო და მნიშვნელოვან ინფორმაციას მიიღებთ ჩვენს თანაწამყვანებთან ერთად. რა გვალდება დღეს გადაცემაში, ამას ანონსების სახით გეტყვით. რა არის D ვიტამინი და რას იწვევს მისი ნაკლებობა? ეს იქნება თემა, რაზეც ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. D ვიტამინი წარმოადგენს სტეროიდულ ჰორმონს, რომელიც მოქმედებს ადამიანის ორგანიზმის თითქმის ყველა უჯრედზე და არეგულირებს 200-ზე მეტი გენის ფუნქციონირებას. როგორც ზრდის და განვითარების პერიოდში, ასევე ზრდასრულ ასაკში მნიშვნელოვანია ამ ვიტამინის მიღება. D ვიტამინის ნაკლებობის ყველაზე დიდი რისკი ჩნდება ზუსტად ახლა, როცა იზოლაციაში ვართ და ნაკლებად ვახერხებთ მზეზე გასვლას. მნიშვნელოვანი რეკომენდაციებით პედიატრი შემოგვიერთდება მომდევნო საათში. დღეს ჩართვა გვექნება ქუთაისიდან, როგორ ატარებს ქუთაისი საკარანტინო პერიოდს, რა ვითარებაა ქალაქში. მომდევნო საათში ქუთაისიდან ჟურნალისტი დავით ლიკლიკაძე ჩაგვერთვება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ გუშინ სვანეთიდან მქონდა ჩართვა, გუშინ წინ კიდე ყაზბეგიდან, ასე რომ რეგიონებში რა მდგომარეობა გავიგეთ. რომ დღე ამ კვირაში ჩვენ ბაკურიანშიც ვიმოგზაურებთ, ბათუმშიც ვიმოგზაურებთ, ასე რომ ყურადღებით უნდა იყოს. ნელ-ნელა მოვიცავთ თელ საქართველოს. დღეს ასე გადაცემაში შემოგვიერთდება ექიმი არჩილ მარშანია, ის გიბრალტარშია, გემზე და ჩვენთან ერთად ისაუბრებს თემაზე COVID-19 საზღვაო სექტორში. მოგეხსენებათ, არაერთი ისტორია გვსმენია, რომ საკრუიზო გემზე დაფიქსირებულა COVID-19, მოუხდათ შემდეგ ამ გემების ჩაკეტვა და ამ ისტორიებს უფრო დაწვრილებით უკვე არჩილი გვეტყვის, თუ რა სპეციფიკით ხასიათდება, როდესაც გემზე მოხდება მსგავსი ეპიდემია. პანდემია საქართველოსთვის უცხო არ არის. შავი ჭირი თუ ესპანური გრიპი ესის დაავადებებია, რომლებიც გასულ საუკუნეში ჩვენს ქვეყანაშიც მძვინვარებდა. სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი ცნობილი მაგალითია ხევსურეთის ჟამიანობის დროს სოფლის მცხოვრებლები, როგორც კი ავადმყოფობის პირველ სასიკვდილო ნიშნებს იგრძნობდნენ, ტოვებდნენ სოფელს და მარტო მიდიოდნენ კლდოვან სამარხში. როგორ ებრძოდნენ ძველად მთაში ჟამიანობას და როგორ იცავდნენ დაავადებული ადამიანები სხვების ჯანმრთელობას. სალომე მომცერმიძე მოგვიყვება მომდევნო საათში თავის სიუჟეტში. იმისთვის რომ ცოტა გავხალისდეთ, სახლში ყოფნის დროს ყველა გვერდჩევს რომ სამაგიდო თამაშებით გავერთოთ, ხო? ოჯახის ყველა წევრი არის შესაძლებელი რომ სამაგიდო თამაში ჩაერთოს. ამისთვის მე შენ მოგიტანე ჯენგა ჩემო მერაბ, ესეთი ბევრმა იცის ალბათ ეს თამაში. მარტივი პრინციპი არის, თითო აგური, ასე ვთქვათ, ისე უნდა გამოიღო, რომ არ შენ უკვე დააზიანე. მე უკვე დავშალე. რომ არ დააზიანო და არ დაინგრეს, რა თქმა უნდა, ტუალეტობა და გავასწორ ჩვენ ბავშვობაში. ვინც ანგრევს ის მარცხდება შესაბამისად. და ერთი პრინციპია კიდე რომ ზედა ნაწილი ზემოთ 3 რაც დევს, ყველაზე მარტივი რაც არის, ეს არ უნდა ავიღოთ. დავიწყოთ მაშინ? დავიწყოთ. დაგითმო თუ დავიწყო? დაიწყო. ვაიმე, კინაღამ დავამე. ანგრევს პირდაპირ. მოდი, ესე დავიწყოთ შუა. ვაიმე. შენ ორს ერთად რო იღებ, მე მგონი შუა ნაწილი გამოვაცალოთ პირველი მაშინ. და ჯენგა არის სხვა შორის, როგორც წავიკითხე, 1970-იან წლებში მოიგონეს ინგლისელებმა, ერთ-ერთმა ინგლისელმა დიზაინერმა თან საკმაოდ დიდი დრო აქვს, ხო? დიდი ხნის ისტორია აქვს, თითქმის ნახევარ საუკუნოვანი. რა გინდა რო ქნა? როგორ ვერა? იცი რა, ძალიან მარტივი პრინციპი აქვს, რომ ანუ მოსინჯო თავიდან, რომ იპოვო სუსტი ადგილები. ხო, ბევრნაირი სახეობა ვიცით ჯენგასი, ეს არის ერთ-ერთი ნაირსახეობა ხის ჯენგა არის ასევე პლასმასის, სხვადასხვა ფერის, ასე რომ მე მგონი უფრო მყარია და შესაბამისად უფრო კარგად თამაშობ ამით. მე მინახავს დიდი ჯენგაც, ანუ დაახლოებით ჩვენი სიმაღლის ეწყობა და დიდი კუბიკებით ესე ვთქვათ. ოღონდ უფრო მსუბუქია ის, რომ ბავშვები შესაბამისად არ ზიანოს. მოდი ესეც და შემდეგ გავაგრძელოთ. აუ ერთი მეცა. გამოდის? გამოდის. უჯერდა ცოტა. გამოდი. აჰა. ერთიც და გავაგრძელოთ შემდეგ გადაცემა. ნახოთ ვინ გაიმარჯვებს მე და მერაბ შორის დღეს ჯენგას ჩემპიონატში. მე მგონი უკვე დამარცხდი მერაბ. აჰა. იპოვა. აჰა. გავაგრძელოთ და შემდეგ ვითამაშოთ. კი, გიორგი ცხადაძე გვიერთდება თავისი სახლიდან. ნახოთ ის და სალომე რომელ სამაგიდო თამაშს ანიჭებენ უპირატესობას. თუმცა დღეს უნდა ვიმოგზაუროთ. თუმცა დღეს მასთან ერთად მოგზაურობს და გვაქვს. გიორგი, დილა მშვიდობისა. გიყურებთ აქედან დილა მშვიდობისა. მოგეწონა ჩვენი რჩევები მოგვეცი, მე რომელი გამოვაცალო თუ არ დაგვენგრეს. ეს კაკაცას არ ჩანს. მაგრამ
მე ეკას გულშემატკივ. მადლობა. რაღაც მგონია რომ უფრო შესაძლოა. მოვიგებ რა თქმა უნდა. თუ მანამდე არ დაინგრევა, იმიტომ რომ თითოეულ მოძრაობაზე უკვე ისეა. სიმყარეები გამოეცალა და შეიძლება ჩამოგვენგრეს ესე ცოტა ხანში თავზე. ძალიან სახალისოა სხვადასხვა და ხის რადგან არის ალბათ ძალიან ჯანმრთელი და მე ძალიან მომწონს სხვადასხვა და სამაგიდო თამაშები ძალიან მიზიდავს და სახშიც მოვძებ რამდენიმე მათგანი. ხო და შეიძლება მე გავაგრძელოთ ესე რომ სხვა სამაგიდო თამაშზე ვურჩიოთ ჩვენს მაყურებელს და შენ შეგიძლია ამაში ვურჩიოთ და დისტანციურად ვითამაშოთ კიდეც. და შენთან ერთად რაღაც ვითამაშებდით. ძალიან კარგი იდეა. ძალიან კარგი იდეა მართლაც და ვურჩიოთ და მე რაც შეეხება დღევანდელ ჩემს ჩარტვებს ეს რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზს გიამბობ საკმაოდ ცეთი ამინდია ვერ ვიტყოდი რომ თლად კარგი ამინდია მაგრამ ახლა ისეთ ადგილას უნდა ვიმოგზაუროთ სადაც მართლაც ამ ადგილს უხდება კარგი ამინდი დღეს ტრადიციისამე ბროთხშაბათია და ვიმოგზაურებთ ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში მოგზაურობთ ისეთ ადგილზე სადაც მე თვითონ ვიყავი ნამყოფი და მე თვითონ გიზიარებთ ჩემს შეხედულებებს ამ ადგილის მიმართ თუმცა დღეს არის გამონაკლისი დღეს ვიმოგზაურებთ საქართველოში და ვიმოგზაურებთ ისეთ ადგილას სადაც მე არასდროს არ ვარ ნამყოფი თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ არც არის ნამყოფი ხო და მე მივხვდი და სამწუხაროდ არც მე ვარ ნამყოფი არც მე ვარ ნამყოფი მეც მივხვდი რაზეც თუმცა მე იმედი მაქვს და ყველას იმედი გვაქვს რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება გიორგი დღეს ვიმოგზაურებთ სოხუმში აფხაზეთში ძალიან ისეთი სენტიმენტალური თემაა და ამავდროულად დროს ძალიან ყურადღების მისაქცევი თემა არა მარტო იმისა რომ ვიმოგზაურებთ სოხუმში და აფხაზეთის სხვადასხვა ქალაქში ამავდროულად დროს ვიმოგზაურებთ დროში ნახავთ როგორი იყო სოხუმი და ნახავთ ასევე როგორია დღეს სოხუმი ასე რომ ძალიან საინტერესო ჩარტები გქონდება დარჩით ჩვენთან და მოკლედ ძალიან ბევრ რამეს გავიგებთ სოხუმის და აფხაზეთის. მოკლედ აუცილებლად სანახავი და მოსასმენია შენი ჩართვები დღეს. და ბევრი ადამიანი გაიხსენებს კიდევაც ტკბილად ჩვენი დედების და მამების თაობა და ჩვენზე ოდნავ ცოტა უფროსები თავიანთ ამ ტკბილ დღეებს აფხაზეთში. მანამდე კი ისმენთ შენ ამინდის პროგნოზით, სადაც ყოველთვის სოხუმის ამინდი ჩვენთან არის ხოლმე დაფიქსირებული. ნამდვილად, მოდი დღეს სოხუმით დავიწყებ ამინდის პროგნოზის გამოცხადებას და გეტყვით რომ სოხუმში +16 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა ბათუმში +14 დაფიქსირდება, ფოთში კი 16 გრადუსი იქნება. ზუგდიდი +17, წაგერი +14 გრადუსი, მესტია +8 გრადუსი, ოზურგეთი 16, ამბროლაური 15, ხოლო ახალციხეში სინოპტიკოსები +14 გრადუსს გვერდებიან. სამტრედიაში აირის ტემპერატურა 17 გრადუსს მიუახლოვდება, ქუთაისი +17, ხაშური +17 გრადუსი, ბორჯომში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 8, ხოლო გუდაუთში +7 გრადუსი. ცხინვალი +16, გორი +17, თელავში 18 გრადუსს პირდებიან სინოპტიკოსები, რუსთავში მზე გვაქვს ღრუბლებში +18 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა. ჩვენს დედაქალაქში თბილისში ჯერჯერობით ღრუბლებია, თუმცა მზესაც უპირდებიან სინოპტიკოსები, აირის ტემპერატურა კი +17 გრადუსს მიუახლოვდება. ესეთი ამინდი გველოდება სრულიად საქართველოში. ჯერჯერობით არაფერი არ უჩანს ამ ამინდს რომ მზე გამოანათებს დღის განმავლობაში. თან ისეთი ჩვენი ფანჯრიდან რაც ჩანს სქელი ღრუბელია თბილისის ცაზე და ჩვენი ფანჯრიდანაც ცოტა დაბურულად ჩანს ჩვენი დედაქალაქი, თუმცა დღის მანძილზე მაინც უფრო მეტი მზე გვექნება, იმედს დავიტოვებთ. ამ დროისთვის კი ჩვენი თერმომეტრი 10 გრადუსს აფიქსირებს, შენ კი გითხარი რომ 17 გრადუსამდე დღის მანძილზე მოიმატებს. დავალოდებით და ვნახავთ. მადლობა გიორგი, რომ ხარ ჩვენთან ერთად, დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ცოტა ხანში არჩილ მარშალია გიბრალტარიდან შემოგვიერთება, მანამდე ანონსების სახით გეტყვით თავად თემებს. არჩილ მარშალია. რა უნდა ვიცოდეთ D ვიტამინზე, რა სიწვევს მისი ნაკლებობა? ბუნებრივი გზით მზის სხივებთან ერთად D ვიტამინი შეგიძლიათ მიიღოთ საკვებიდან, როგორიცაა კალმახი, სკუმბრია, თინუსი, გველთებზა, ქაშაყი ან თევზის კონსერვი. ასევე სოკორძი ან რძის პროდუქტები, ფორთოხლის წვენი, კვერცხი, სოიო. რაციონში D ვიტამინის დამატების გადაწყვეტილება ექიმის რეკომენდაციის გარეშე მიზანშეწონილი არ არის. მომდევნო საათში თემაზე ვისაუბრებთ პედიატრთან ერთად. პანდემია საქართველოსთვის უცხო არ არის, შავი ჭირი თუ ესპანური გრიპი-ესის დაავადებებია, რომლებიც გასულ საუკუნეში ჩვენს ქვეყანაშიც მძვინვარებდა. სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი ცნობილი მაგალითია ხევსურეთის ჟამიანობის დროს სოფლის მაცხოვრებლები, როგორც კი ავადმყოფობის პირველ სასიკვდილო ნიშნებს იგრძნობდნენ, ტოვებდნენ სოფელს და მარტო მიდიოდნენ კლდოვან სამარხში. როგორ ებრძოდნენ ძველად მთაში ჟამიანობას და როგორ იცავდნენ დაავადებული ადამიანების სხვების ჯანმრთელობას, სალომე მომწემლიძე მოგვიყვება მომდევნო საათში თავის სიუჟეტში.
და როგორც დაგკვირდით, გიბრალტარიდან ჩვენთან ხაზზე გამოდის არჩილ მარშანია, COVID-19 საზღვაო სექტორში იქნება თემა, რაზედაც ვისაუბრებთ მასთან ერთად. დილა მშვიდობისა, არჩილ, როგორ ხარ? დილა მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. კარგად თავად როგორ გიკითხოთ? იმედია მშვიდობა გაქვთ გემზე, ანუ რისთვისაც ხარ, რომ თქვა არ მოხდეს ინფექციის გავრცელება თქვენთან, რამდენად კარგად მიდის ამ ხრივ საქმე? კი, ჯერჯერობით უსაფრთხოდ ვართ, შემთხვევა არ დაფიქსირებულა და უახლოეს მომავალში არც ველოდებით. ესეთი გეგმა გვაქვს. ჩვენც გისურვებთ, რომ არ იყოს საერთოდ, არ მოხდეს ამის დაფიქსირება. არჩილ, თუმცა გემებზე არაერთი შემთხვევა გქონია. ხო, მოდი გავიხსენოთ, ჯამში რამდენი იყო, შეგვიძლია ესე დაზუსტებით ვთქვათ და ეს იყო სხვადასხვა, ხო, იყო სატვირთო მისიით გემები იყო, ასევე რა თქმა უნდა, საკრუიზო გემებიც და ვთქვათ, რა მახასიათებლები არის უფრო რთულია ალბათ. თუ პირიქით უფრო მარტივია, როდესაც ვთქვათ, ასეთ ჩაკეტილ სივრცეში იწყება ეპიდემიის გავრცელება. საერთო ჯამში ალბათ კი არა, უფრო რთულია ცხადია ამ ტიპის პანდემიების და ეპიდაფეთქებების მართვა გემებზე. საზღვაო აკვატორია შეიძლება პანდემიის მნიშვნელობის კუთხით შეიძლება სამ ნაწილად დავყოთ. ესენი არიან საკრუიზო გემები, ესენი არიან სამხედრო გემები, საბრძოლო გემები და ეგრეთ წოდებული ოფშორის ინდუსტრია, სადაც მე ვარ, ეს არის ნავთობმომპოვებელი და გადამამუშავებელი კომპანიები, რომლებიც აკეთებენ პლატფორმებზე ამ საქმეს. ყველაზე ცნობილი გახსოვთ ალბათ არის Diamond Princess-ი, რომელიც ახლა უყურებდი ზუსტად დაფიქსირდა მონაცემებს 712 ინფიცირებული ადამიანი იყო Diamond Princess-ზე, 13 ჯამში გარდაიცვალა, 645 გამოჯამტელდა, ხოლო 54 ჯერ კიდევ აქტიური кейსია, ესე რომ ვთქვათ. კი, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული და ყველაზე ბევრი кейსი, სადაც იყო შემთხვევა, სადაც იყო ინფიცირების, მაგის გარდა ძალიან ბევრი იყო, თუმცა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი კუთხი, შეიძლება ერთი კუთხით სამეცნიერო თვალსაზრისით ეს იყო ძალიან კარგი საშუალება, რომ ეპიდემიოლოგებს გამოეკულიათ ვირუსის გავრცელება, სტატისტიკა, რამდენად ვრცელდება, რა სიმძიმით მიმდინარეობს, რამდენი იყო პროცენტული მაჩვენებელი უსიმპტომო გადაცემის ფომიტებით, ანუ ეგრეთ წოდებული ფომიტებით, ანუ საერთო ნივთებით გადაეცემა თუ არა და ასე შემდეგ. ანუ მსგავსი ეპიდაფეთქებები სამეცნიერო თვალსაზრისით რაღაცა სარგებლის მომტანიც არის, თუმცა მეორე მხრიდან რო შევხედოთ, მათი მართვა ძალიან რთულია. აქვს თავისი მინუსები ცხადია საზღვაო სექტორში ეპიდემიების მართვას, ეს მინუსები არის მაგალითად ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი და კარგი რესურსი აქვს მსგავსი ტიპის გემებს, მაინც ეს არ არის საბოლოო ჯამში სრულფასოვანი კლინიკა, რა თქმა უნდა და რესურსი არის ცოტა ნაკლები. გემებზე არის ყოველთვის სიმჭიდროვე, რაც ჰაერწოთოვანი ინფექციისათვის, რა თქმა უნდა, უკვე დამატებით სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. არ არის მაღალი დონის ლაბორატორიები და რეალურად ესეთ გემებს ვერ გააჩერებ, ასე ვთქვათ, ეკიპაჟის რაღაცა ნაწილი მინიმუმი ყოველთვის უნდა იყოს ადამიანები. ჩვენ შეგვიძლია ასევე გავიხსენოთ სამხედრო გემები, ავიამზიდები. ამ ავიამზიდებიდან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არის ამერიკის შეერთებული შტატების ავიამზიდი თეოდორ რუზველტი, სადაც სერიოზული ეპიდაფეთქება მიმდინარეობს ახლაც და სერიოზულ სკანდალშიც გაეხვა მისი კაპიტანი. კაპიტანმა თუ არ გაიგიათ, კაპიტანმა ასე თქვა თავის ზემდგომ ორგანოებს მიმართა წერილით და სადაც ეწერა ესეთი სიტყვები, რომ ჩვენ არ ვართ ამჟამად საბრძოლო მდგომარეობაში, სიტუაცია ყოველდღე მძიმდება და თუ შეიძლება ასე თქვა სწრაფი რეაგირება მოახდინეთ და არ არის აუცილებელი ადამიანები დაიღუპნენ ჩემი ხელმძღვანელობის ქვეშ. ამის გამო ის გაანთავისუფლეს და განთავისუფლების შემდეგ 11 დღეში პირველი ადამიანი დაიღუპა ამ ავიამზიდზე, დაფიქსირდა 1000-მდე ინფექცია, ეს ინფექცია ახლაც გრძელდება, რამოდენიმე ადამიანი მოხდეს საავადმყოფოში და ამით როგორც მინიმუმ ერთი ის მითი დაიმსხვრა, რომ თითქოს ეს მხოლოდ მოხუც ადამიანებს აზიანებს ეს ვირუსი. ბოდიში უნდა გითხრათ და შეგაწყვეტინოთ მხოლოდ დროებით, იმიტომ რომ მარინა ეზოგბაი აკეთებს ზუსტად ახლა განცხადებას, შეიძლება თქვით მოусმენთ მას და გავაგრძელებთ ჩვენთან ინტერვიუს ცოტა ხანში. ახალი დამატებული, ასევე მათი წყაროები თუ არის თქვენთვის ცნობილი, ამაზეც რომ გუხსნათ და გამოჯამრთელებულების სტატისტიკა თუ არის გაზრდილი. კარგით, ესე იგი გუშინ ამ დროისთვის ჩვენ ქონდა 511 დადასტურებული შემთხვევა. დაგვემატა სულ 6 ახალი შემთხვევა და არის 517 დადასტურებული შემთხვევა.
გამოჯამთელებულები ქვეყნის მასშტაბით დაგვემატა 12, იყო 168 არის. პირველად არის, როდესაც გამოჯამთელებულებსა და დადასტურებულებს შორის ასეთი დიდი სხვაობაა და ძალიან სასიამოვნოა, რომ გამოჯამთელებულები რაოდენობა მეტია და ჩემი სურვილი იქნება ასე გაგრძელდეს, თუ თქვენ წინააღმდეგები არ იქნებით. რა თქმა უნდა, არ იქნებით. ახალი ინფიცირებული. ეხლა რა მინდა გითხრათ, თუ ამ მონაცემებს შევაჯერებთ, ესე იგი, დღეს COVID ცენტრებში მკურნალობს 359 პაციენტი. თუ გამოვაკლებთ გამოჯამთელებულებს, ესე იგი 359 მკურნალობს ამ ეტაპზე. ეხლა ჩვენ ცენტრის მონაცემებზე რაც გითხრათ, ჩვენ ცენტრში არის ახლა 42 დადასტურებული COVID-19. გამოჯამთელებულები უკვე 63-ია ჩვენთან. გუშინ 3 პაციენტთან მივიღეთ განმეორებითი უარყოფითი ტესტი და 3-ემ დატოვა კლინიკა. 63 და ამ ეტაპზე 42 პაციენტი მკურნალობს. მათი უმეტესობის მდგომარეობა საშუალო და მსუბუქია. მხოლოდ ამ ეტაპზე 3 პაციენტი განიხილება როგორც მძიმე პნევმონიით დაავადებული. მოზარდების რაოდენობა 11 ყავს, ისევ მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და იმედია, რომ დაავადების ხანგრძლივობიდან გამომდინარე, მალე დავიწყებთ მათთან გამოჯამთელების ტესტირებას და მივიღებთ უარყოფით პასუხს. ახალი პაციენტები არიან თუ არა, არის უცნობი ესეც რომ გვიქრათ. ახალი პაციენტები, როგორც ჩემთვის ცნობილია, 6-დან 1 არის თეთრი წყაროს შემთხვევა, 3 საკარანტინე სივრციდან და ეს 1 ახალი ჩვენთან მოთავსდა, ეს არის ბოლნისის კლასტერიდან და 2 წყარო არის დაუდგენელი და გრძელდება ახლა ამ წყაროს მოძიება კონტაქტებით. არის მფლოვანი, არის ამბობს, რომელიმე არც. თქვენთან არც ერთი არ არის ახალი ინფიცირებული. ახალი ერთი ინფიცირებულია, გითხარით, წყარო არის ბოლნისი. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია? ისი? ახლი მისი მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის ამ ეტაპზე. გუშინ დაიმართა შეხვედრა და დაზუსტდა, რომ მიზნობრივ ჯგუფებს დაემატება შემოგვიდები როგორც პაციენტებში არიან და მოხდა ფაშისტობაში მყოფი ადამიანები. თქვენი აზრით? ჩემი აზრი ემთხვევა ამას, იმიტომ რომ მეც ვესწრებოდი ამ შემთხვევას და საერთო გადაწყვეტილებით მოხდა ეს. ხომ არ არის საჭირო თქვენი აზრით, რომ კიდევ დაემატოს ამ ეტაპზე სხვა მიზნობრივი ჯგუფიც? რაც საჭირო რაც გახდება, ის დაემატება. ამ ეტაპზე მოდი ვილაპარაკოთ, რაც დაგვემატა. ჩატარდება მიზნობრივი ჯგუფების კვლევა და გამოჩნდება შემდგომში კიდევ რა ჯგუფები იქნება საჭირო რომ დაემატოს თუ ამის აუცილებლობა გახდა. ამ ეტაპზე ჩვენ მხოლოდ აი ეს 3 მძიმე პნევმონია ინტენსიურ თერაპიას გადის, კრიტიკული პაციენტი ამ წუთში არ გვყავს. ესე ქალბატონი. აჩილ დაუბრუნდით კიდევ ერთხელ ბოდიშის მოხდით. კარგი ამბავი გვაქვს, 6 ახალი დაინფიცირებულია, თუმცა გამოჯამრთელებულები ყავს 12. ანუ პირველი შემთხვევა რომ ორჯერ გაუსწრო გამოჯამრთელებულების რაოდენობამ, რა თქმა უნდა ის მას არ ნიშნავს, რომ ზომები უნდა შევასუბუქოთ და არ უნდა მოვერიდოთ გარეთ გასვლას, თუმცა მე მგონი მაინც კარგი შედეგია. გავაგრძელოთ ჩვენთან ერთად საუბარი უკვე გემების სპეციფიკაზე თუ როგორ ხდება ინფექციის გავრცელება საკროიზო გემებზე თუ სხვა გემებზე საუბრობდი და გაგაწყვეტინეთ ბოდიში ავიამზიდზე საუბრობდი კონკრეტულად. ხო, ავიამზიდებს რო დაუბრუნდეთ, ანუ სამხედრო გემებზე განვითარებული მოვლენები ამსხევს იმ მითებს მაგალითად რომ მაინც ეს იყო ესეთი გავრცელებული მოსაზრება თავიდან რომ თითქოს ეს მხოლოდ მოხუცებს აზიანებს და ასე შემდეგ, არა ვირუსი ყველას აზიანებს, ვიცით რომ სამხედრო გემებზე აბსოლუტური უმრავლესობა ფიზიკურ ძალიან კარგ მდგომარეობაში მყოფი ახალგაზრდებისგან არის დაკომპლექტებული. თუმცა იმასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არ არის პანიკის საფუძველი, პანიკა არასდროს არაფერს არ შველის. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და მივდიოთ ოფიციალურ რეკომენდაციებს და შევასრულოთ მაქსიმალურად. რაც შეეხება ახლა ამ პრობლემებს გემებზე, რა თქმა უნდა, რთული სამართავია სიმჭიდროვის გამო, როგორც ვთქვით, ასევე საავადმყოფოს და სამედიცინო პერსონალის ნაკლებობის გამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო ჩემ სექტორს რაც შეეხება, აქ ჩვენთან ცოტა ჩემი აზრით უფრო საინტერესოდ გვაქვს საქმე, გარდა ამ მინუსებისა, აღმოჩნდა, რომ ჩვენთან პლუსებიც არის. ეგრეთ წოდებულ ოფშორში, სადაც ნავთობის მოპოვება და გადამუშავება ხდება, რო ახსნათ ძალიან მოკლედ,
ის პლატფორმა, სადაც მე ვარ, ეს არის 24 საათი მიდის მუშაობა, ადამიანები მუდმივად მუშაობენ, არასდროს არ ჩერდება ეს სექტორი, მუდმივად მიდის როტაცია ადამიანების და ალბათ ეს არის საშიში, ხო, როცა მოდის ახალი ადამიანი, ვთქვათ, რომელსაც სხვა ადამიანებთან ქონდა შეხება, ანუ ამ დროს გჭირდებათ განსაკუთრებული სიფხიზლე, ხო, რომ არ მოხდეს შემოსვლა დაინფიცირების. აი, ვთქვათ, რა ზომებს მიმართავთ? საკარანტინო პერიოდია, რაც უნდა გაიარონ ახალმოსურლებმა, თუ როგორ ხდება ეს? კი და ანუ იმაში გაგვიმართლა ერთი შეიძლება სასაცილოდაც გიზღერდეს რომ კონტრაქტი დაკარგა ჩვენმა კომპანიამ შესაბამისად ეს აქტივობა შეჩერდა და ეს პატარა ქალაქის დაარი გემი ასე ვთქვათ გაჩერდა ფაქტიურად რამაც შესაძლებლობა მოგვცა რომ ჩვენ კომპანიის მესვერთან ვაწარმოებთ მოლაპარაკება და ეკიპაჟი მაქსიმალურად შევამცირეთ ის ვინც მოდიან ასე ვთქვათ როტაციაც შენელდა იმიტომ რომ გავზარდეთ როტაციის ხანგრძლივობა 20 კვირიანი როტაციის მაგერად ახლა 6 კვირიანი როტაციებია ვინც მოდიან გაივლიან მინიმუმ 1 კვირიან ან სასურველია 2 კვირიან კარანტინის ხმელეთზე ასე ვთქვათ სანამ გადმოვლენ და ამით რისკები მაქსიმალურად მცირდება. ასევე ერთი პლუსი აღმოჩნდა ჩვენთან ის რომ ჩვენი სექტორი და ეკიპაჟის წევრები ყოველთვის მუშაობენ მაღალ ტოქსიურ ნავთობპროდუქტებთან და გაზებთან და მსოფლიოში ვიცით რომ სამედიცინო პერსონალს აქვს აღჭურვილობის პრობლემა და ჩვენ შემთხვევაში აღმოჩნდა ისე რომ ეს საქმიანობა ეკიპაჟის წევრები რასაც აკეთებენ ეს საქმიანობა გაჩერდა და ეს აღჭურვილობა მთლიანად დამრჩა ფაქტიურად მე შესაბამისად ამ კუთხით პრობლემა არ არის ასევე გავმართეთ ეკიპირების პრობლემა არ აქვს ამ ხრივ მაღალ დონეზე ხართ მომარაგებულები რაც ნამდვილად ეკიპირება შემიძლია ვთქვა რომ საკმარისზე მეტი მაქვს რაც უჩვეულო არის დღევანდელ სიტუაციაში კლინიკას გადავაკეთეთ, მოვარგეთ სავარაუდო ინფექციური დაავადებების სნეულებისთვის, რომ იყოს მართვისთვის მარტივი. ასევე ერთი ამ კორპუსის ერთი შენობა მთლიანად დავცალეთ და შევცვალეთ ვენტილაციის სისტემა. ფაქტიურად ჩვენ გავაკეთეთ თითოეული ოთახი, სადაც არის ეს ოთახი, ნეგატიურ წნევაზე და გამოვიდა თავის კორიდორიან ოთახებიანად გავაკეთეთ ნეგატიურ წნევაზე ვენტილაცია შევცვალეთ და ოთახიდან უკვე ვენტილაცია პირდაპირ გადის ატმოსფერულ ჰაერში და რეალურად მივიღეთ ერთი სართული საკარანტინო ზონა ბოქსირებული გაყოფილი თემა არის იმიტომ რომ იგივე თქვათ გემებზე გავრცელების შემთხვევაში ვენტილაცია შეიძლება იზოლაცია მოხდეს ადამიანების მაგრამ სავენტილაციო სისტემა მოახდინოს ამის გადატანა ხო ინფექციის გადატანა ვიცით რომ ეს შესაძლებელია ჰაერთაც გავრცელდეს კი ბატონო, სიმჭიდროვე და დახურულ სივრცეში აერით გავრცელება ერთ-ერთ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, რაც ჩვენ შემთხვევაში როგორც მინიმუმ, ჩვენ შემთხვევაში დიდი რისკია და ამ შემთხვევაში თუ კი დაფიქსირდა ჩვენთან კონკრეტულად, მისი იზოლაცია სრულად შემიძლია ფაქტურად შემიძლია თქვა, რომ ბოქსირებულ განყოფილებაში მოვადი. კი, სულ წინასწარი გეგმა დაწერილია. დიახ. ხო, ისე. და მზად ხართ ბოლომდე. მე მაინც წინა შემთხვევას იგივე Diamond Princess-ის შემთხვევას დავუბრუნდებოდი, სადაც კვლევები უკვე დაიდო, ხო? იმიტომ რომ თავიდან იყო საუბარი, რომ თითქოს ოთახებში, სადაც დაინფიცირებულები იყვნენ, საგრძნობლად დიდხანს დიდი მდგრადობით გამოირჩეოდა სხვა ზედაპირზე ეს ბაქტერია. თქვათ, რა შეგვიძლია ამაზე ვთქვათ, ამ კვლევებიდან მესმის რომ შეიძლება ბოლომდე არ არის ეს დასრულებული და დაზუსტებით არ შეგვიძლია რაღაცებზე საუბარი, მაგრამ რა დასკვნები გამოიტანეს მეცნიერებმა ვთქვათ ამ გემზე დაკვირვებით. Diamond Princess-ის კვლევებიდან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ ასიმპტომური გადადებისას, იმიტომ რომ გადადების შემთხვევებზე, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პროცენტი პირველად დაფიქსირდა მაშინ, ნუ ერთ-ერთი პირველად მოდი ესე ვთქვათ, დაფიქსირდა რომ ასიმპტომურადაც კი ან ძალიან მინიმალური სიმპტომებით შეიძლება გადაეცეს ეს ავადობა ადამიანიდან ადამიანზე. იყო იქაც საუბარი კი 18 დღეზე იყოს როგორც მახსოვს რომ ვირუსი ზედაპირზე ჩერდება თუმცა ეს ამ კვლევას კრიტიკული ანალიზი არ გაუვლია და შემდეგი კვლევებით ეს ამ ხელახანგრძლივობის არსებობა ყოველ შემთხვევაში აღარ დადასტურდა თუმცა დღეს ვიცით რომ ვირუსი რამოდენიმე საათიდან რამდენიმე დღემდე ძლებს სხვადასხვა ზედაპირზე ასე ვთქვათ საერთოდ ანულირება არ მომხდარა რა თქმა უნდა თუმცა აი ეს დიდი ხანგრძლივობა საბოლოოდ არ დადასტურდა. თლიან საერთო ჯამში კი ძალიან საინტერესო და ინფორმაციული სურათი მივიღეთ Diamond Princess-დან, რომელიც შემდეგ დღეს უკვე თებერვლის მერე ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა და
უფრო ღირებული კვლევებიც გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ეპიდემიური სიტუაციების თვალსაზრისით. და მაგალითისთვის რომ იზოლაციას აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ სწორედ იზოლაციით მოახდინეს ადამიანებმა რომ რაღაცა ნაწილი გადარჩა და საერთოდ არ დაინფიცირდა, ხო? გემზე ამ ხრივაც ამ მაგალითისთვისაც ეს არის ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი. მადლობა არჩილ გადაცემაში მონაწილეობისთვის, ჯანმრთელობას გისურვებთ. გისურვებთ რომ ყოჩაღაც შეძლო ის რომ არ მოხდეს თქვენთან ვირუსის შემოპარვა და ჩვენ შეგეხმიანებით ხოლმე აქედა რომ გაგამხნევოთ და ინფორმაცია მივიღოთ რაც. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა არჩილ, შენს მადლობა. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ სულ სხვა თემით. საკარანტინო რეჟიმში აგრძელებს მუშაობას საქართველოს ფოლკლორის ცენტრი. უკვე ტრადიციად ქცეულ დისტანციური ჩვენებების ციკლს გუშინ კიდევ ერთი საღამო დაემატა. ფოლკლორის ცენტრის Facebook გვერდზე მაყურებელმა ვახუშტი კოტეტიშვილის სახელობის ხალხური პოეზიის საიუბილეო საღამოს მეორე ნაწილი იხილა. პროექტის სახელწოდებით ლექსო არ დაიკარგები საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა 2008 წელს აღადგინა. ყოველწლიური ღონისძიება ფოლკლორის ყველა დარგს მოიცავს და ხალხურ ლექსს, ხალხურ მუსიკას, ხალხურ ცეკვასა და იუმორს წარმოგვიდგენს. COVID-19 იზოლაციის პირობებში დანახული სამყარო. სწორედ ამ სახელწოდების ახალი სექცია ემატება ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალს. ეროვნული კინოცენტრის ინფორმაციით სექცია განკუთვნილია როგორც დამწყები და პროფესიონალი, ასევე კინოგადაღებით დაინტერესებული მოყვარული რეჟისორებისთვის აუცილებელი მოთხოვნაა ფილმი ასახავდეს იზოლაციის პერიოდში დანახულ სამყაროს. ქრონომეტრაჟი არ უნდა აღემატებოდეს 5 წუთს. ფილმი აუცილებლად HD ხარისხში უნდა იყოს გადაღებული. ფესტივალის მენეჯმენტი 20 საუკეთესო მოკლემეტრაჟიან ფილმს შეარჩევს. ნამუშევრები BIAF 2020-ის სპეციალურ საკონკურსო სექციაში კო-ვიდეოში იქნება წარმოდგენილი. ფილმებს კინოფესტივალის მსვლელობისას დიდ ეკრანზე უჩვენებენ, შეფასებაში ჟიურისთან ერთად აუდიტორიაც მიიღებს მონაწილეობას. მოკლემეტრაჟიანი ფილმების მიღება უკვე დაიწყო, განაცხადის ფორმა ეროვნული კინოცენტრის ვებგვერდზეა განთავსებული, განაცხადის გაკეთების ბოლოვა და 2020 წლის 1 აგვისტოა. ასე რომ დრო ჯერ კიდევ არის რამდენიმე თვე შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ადამიანი გადაიღებს ვიდეოს რომელიც ასახავს ამ პერიოდს ჩვენ სახლში ყოფნის. ჩვენ კი შეგვიძლია პრინციპში გავაგზავნოთ ჯენგას თამაში, ხო? გავაგზავნოთ ჯენგას თამაში, ცოტა ხანში სტომარი შემოგვიერთდება და რამდენი მე მაქვს 3. მე 4 დაიწყე. მაშინ მე უნდა დავიწყო. არ ველოდი მე გადავდიოდი სტუმართან და შენ გამომწვიე. გავაგზავნოთ ცოტა ვითამაშოთ ერთ ისიც. მე მგონი აქ არის დროსთან უნდა ვთქვათ, ხო? დროის ხანგრძლივობა. დაახლოებით ტრადიციულად ეს თამაში თუ ასე ყურადღებით ითამაშებ და დაკვირვებით გრძელდება 5-დან 15 წუთამდე. 5-დან 15 წუთამდე. ასე რომ არც ესე მარტივია, მარტივადაა საქმე. ბოლოს მიდიხარ იქამდე რომ აღარ რჩება ისეთი და იძულებული ხარ დაანგრიო. კუბიკი, რომელსაც შეძლებ რომ გამოიღო და მე მგონი ჩვენ ცოტა ხანში მივალთ. მოდი, ცოტა შევწყვიტოთ. კარგი, გადავიდეთ სტუმართან. გადავინაცვლოთ ქუთაისში, შევახსენოთ მაყურებელს ჩვენი ახალი წამოწყების შესახებ. კვირა დავიწყეთ ძალიან საინტერესოდ, გადავწყვიტეთ რომ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი არის რეგიონში და შესაბამისად გვაქვს შესაძლებლობა რომ ინტერნეტის დახმარებით ისინი დაგვიკავშირდნენ ჩვენ სტუდიაში. ორშაბათს ჩართვა გქონდა ჩვენ ყაზბეგიდან, გუშინ ჩართვა გქონდა სვანეთიდან და საოცარი ხედების ფონზე. სასწაული ხედები ვნახეთ, თან ორივე რეგიონში თოვლი იყო რამდენიმე დღის წინ და ესე ჩამოთოვილი მთები იყო ძალიან ლამაზი. დღეს კი გვაქვს შესაძლებლობა იმერეთში ვიმოგზაუროთ, კერძოდ ქუთაისში გადავინაცვლოთ. და ჩვენი სტუმარი იქნება ჟურნალისტი დავით ლიკლიკაძე, რომელიც უკვე ხაზზეა, როგორც მეუბნებია. დავით, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, დავით. მადლობა, რომ ესე დისტანციურად ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. დილა მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. ქუთაისის ცენტრიდან, შუაგულ იმერეთიდან, ეხლა მესხიშვილის თეატრის წინ მდგევარ და აქედან ძალიან ლამაზი ჩვენი მოედნის პანორამული ხედი იშლება. ნამდვილად ხედი იშლება თეატრიდან. კიდე ჩავიდე და მადლობა ამის ნახვის და გაზიარებისთვის. დავით, აუცილებლად საკმაოდ აქტიური მოძრაობაა ქალაქში, მანქანებისაც, რასაც ვუყურებთ. ორშაბათიდან აღდგა მანქანებით გასვლა ქუჩაში. ეს 2 დღის უკან, ასე ვთქვათ, როცა შესუსტა ცოტა ის ისა და მოგწეს პირველი ეტაპი ავტომანქანების გამოსვლას, მაშინ მეცაც გეტყვით საცობები არასდროს არ ყოფილა ქუთაისში და საცობები იყო პრაქტიკულად ცენტრალურ ქუჩებზე. მანქანით მონატრებული მოსიარულე ხალხი ალბათ გამოვიდა მანქანით ქუჩაში. არა, ერთი რაღაც მოწევს და ყველა მიდის სადღაც, მაგრამ რომ სად მიდიან არ ვიცი. არც ერთი სამსახური არ მუშაობს. არაფერი არ არის ღია.
ბაზების ხომ ვერ გაიხსნა. უბრალოდ შეიძნობენ და მეტი არაფერი მონატრებულები. მე მგონი ეს თემა იყო, მაგრამ აუცილებლად აქვე მანქანებს რადგანაც შევეხეთ, უნდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, მე 3 წლის წინ დავაკვირდი, რომ ქუთაისში პირველი ქალაქი იყო ქუთაისი, სადაც ძალიან ყურადღებით მიიღეს ზებრების მნიშვნელობა, ხო, როცა აქტიურად დაიწყო ამას საუბარი, გაფორმებულიც იყო, რაღაც ყვავილებით იყო გაფორმებული ზებრა გადასასვლელები და ყოველი მძღოლი გითმობდა, როგორც კი ადამიანს დაინახავდა ზებრაზე და ამ მხრივ ნამდვილად აპლოდისმენტები ქუთაისს. და გამორჩეული იყო ამ მხრივაც. ხო, მაგრამ არ ვიცი ეს რატო ხდებოდა, მაგრამ მართლა საოცარი იყო. თბილისშიც კი აი თბილისთან ვიყავდათ, რომ ფეხს შედგამდნენ თუ არა ზებრაზე, ეგრევე ჭერდებოდა მოძრაობა და სულ უკვირდათ. ხო, არ ვიცი ეს, ნუ ქუთაისი ხომ ევროპის უძველეს ქალაქთა შორის ხუთეულში შედიოდა. როგორც ეს ევროპიდან ეს ძველი ტრადიცია მოგწევით ვერ გვარ გადმოყვა. დავით, საინტერესოა ხალხის განწყობა, რა სიტუაციაა, ხალხი რას ამბობს, შეშინებულები არიან, მედგრად დგანან თუ რა მდგომარეობაა, მოდი ამაზეც ვილაპარაკოთ. მით უმეტეს რომ ქუთაისში თვითონ როგორც ვიცი არა, მაგრამ სოფლებში ირგვლივ დაინფიცირების შემთხვევები არის საკმაოდ. კი, ჩვენ ვანის რაიონში იყო პირველი და ჩაკეტეს მაშინვე ვანის რაიონი, შემდეგ მოხდა წყალტუბოს სოფელ ფარცხანაყანებში, ბოლოს იყო საკარანტინო რეჟიმში მთლიანად თერჯოლის რაიონის სოფელი ღვანკითი, სადაც შუაშორის იმერული ესკიზებია გადაღებული, ღვანკითი ძალიან საინტერესო სოფელია. აი, ნამდვილი ბაგრატიონები, სადაც არიან ირაკლი ბატონიშვილი, იმერეტისკები, ბაგრატიონები, სადაც მოდიან, აი ის სოფელია ღვანკითი, ის ჩაიკეტა და ესა ბოლოს ახლა გუშინ კიდევ ქალაქ წყალტუბოდან იყო კურორტიდან ერთი შემთხვევა. ნუ ცხადი ახლა ჩვენ აქ ზუსტად ისეთ მდგომარეობაში ვართ, როგორც მთელი საქართველო, რაიმე განსაკუთრებული აქ არ ხდება, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ არ ვიცი, ეს კარგია თუ ცუდია, მე ყოველთვის მიხარი ამინდებს, რომ გამოყვა ხალხი აივნებზე, ეზოებში, მაგრამ ცოტა ისა, ასე მგონია, რომ ხალხრავალი გახდა კუჩები. ამდენხან კი სრული სიწყნარე იყო საერთოდ, ნამის მე-19 საუკუნის ქუთაისს დაემსგავსა, დღეს ცოტა აჟრიამუნდა ქალაქი, ასე ვთქვათ. თუმცა ესა გული მიკვდებოდა, როდესაც ამ ლაცარიელ ქუჩებს უყურებდი. ორ დღეში სხვადასხვა ეკა, შენ 3 წელს უკვე რო გაიხსენე ქუთაისში, მაშინ იყავი გვირილობის დღესასწაულისთვის ჩამოსული, კარგად მახსოვს, მაშინ შენი რესპონდენტიც ვიყავი. ქუთაისის დღესასწაული რომელიც არის გვირილობა და ჩვენ ხშირად ყოველ წელს თითქმის თუ ყოველ წელს ჩამოდიხარ პრინციპში. აი ორ დღეში ახლა ჩვენ აქ ქუთაისის ქალაქობა უნდა გვეზე იმა, რა თქმა უნდა, ცხადი არანაირი ღონისძიებები და გეგმილი არ არის. და ისეთი ლამაზია ამ დროს ჩემი ქალაქი აქ ამოედაზე სულ გიმნაზიები დადიან ფეხიცეინობდნენ ერთი დღე იყო როცა გადაკეტილი იყო მოძრაობა და მანქანებს ვერ ხედავდით მაგრამ უკვე მანქანებს ძლიერი ხანია რომ ვეღარ ხედავთ ნამდვილად აგვენატრება ეს პერიოდი დავით კიდევ ერთი დეტალია საინტერესო ну ეხა როგორც აღნიშნე ხალხი უკვე დღეს და ეს დღეებია გამოვიდა გარეთ რამე საინტერესო ისტორია იქნება ქუთაისური იუმორის კუთხით ამ თემასთან დაკავშირებით რამე ხო გახსენდება შემთხვევით მე თვითონ შემემხვა არაჩვეულებრივი ამბავი ისა ახლა როგორც ჟურნალისტ ცხადია მაქვს რაღაც გარკვეული ცნობადობა ჩემს ქალაქში და ესა აღდგომის წინა დღეებზე ქალბატონი და მოქალაქე მოვიდა და ისა აღდგომის დღეა უბრალოდ და მე აქ ვცხოვრობ ქალაქის ცენტრში და გარეთ ვიყავი გამოსული ისა რაღაცის მარკეტში საყიდლად და ისა მოქალაქე მეუბნება რომ ისა ტრანსპორტი არ არისო შვილო და ყოველ წელს იყო უფასო ტრანსპორტი სასაფლაოზეო და მერია მოწევს არ გამოყო ქალბატონო ვთქვა თქვენთან ტელევიზორი არ აჩვენებს უფასო ტრანსპორტი და ჯარი დგას სასაფლაოზე შეგიძლიათ და რაღაცა ძალიან შეშურდა იმ ხალის რომ ესა ასე იყო რა ხდებოდა სოფიოში ბაჭორი ჩვენ ქალაქში დავით უკვე ცოტა პრობლემების მხრივ რო წავიდეთ ანუ რა პრობლემები მოიტანა ერთი არის რომ თქვა ჰაერი გაიწმინდა ეს კარგია ყველას დავხვდებით ამაზე მაგრამ თქვა უმუშევრობის თემა რამდენად დადგა თვითონ მოსახლეობა ამ მხრივ როგორ მდგომარეობაშია კი არა ნუ ძალიან სერიოზულად ნამდვილად ეხლა ისა მე მაგალითად ხო ვიცი ოჯახები და უამრავია ასეთი ვინც ჯერ ხელფასი ხო არ ყოფნიდათ საერთოდ და ღიურ ფულზე იყვნენ ვიღაცა დისპეჩერია ვიღაცა მძღოლია ვიღაცა თუნდაც გარემოვაჭრე იყო რაღაცა ბაზარში მოვაჭრე იყო რაღაცა იყო ყოველდღიურ ფულზე რო ხალხი იყვნენ და ეხლა ხელფასებიც აღარ აქვს ეს ყოველდღიური ფული აღარ აქვს
მართლა არ ვიცი უბრალოდ რა დღეში ეს ხალხი ხა შეძლებდა გვარად აი უკიდურესად გაჭირვებულებს ეხმარება ხელისუფლება ეხმარება საერთაშორისო ორგანიზაციებიც მაგრამ ზოგადად საშუალო ფენა ვინც ხელფასზე ცხოვრობდა არის უკიდურეს ჯერ დეპრესიულ პერიოდში მარტო იმაზე არ არის ხა ფულიც რომ მოგიტანოს სახში მე რო ხა სახში დამაჯინო და ფული მომიტანო არ გამოხვიდე გარეთო შეიძლება ჭკუიდან გადავიდე იმიტომ რომ უნდა ვიმუშაო უნდა ვიმოძრაო გარეთ გამოვიდე ცხადია ძალიან დეპრესიული პერიოდია მაგრამ უნდა ვძლიოთ იმიტომ რომ რაღაც ასიკეთო ეხლა მსოფლიოში წავიდა უკვე ხო ვიღაცა 4 მაისიდან ვიღაცა 7 მაისიდან ნენელა ჩვენც ხო რაღაცა ეტაპობრივად და უნდა თანაცხოვრება დავიწყოთ ამ ვირუსთან ერთად თორე ძალიან ვერაგი რაღაცაა ნერვებზე ეკონომიკაზე მე მგონი ადამიანზე მეტად არტუში ჯანდაცვა ებრძვის ეკონომიკას. იმიტომ რომ ადამიანს ნაკლებ ზიანს აყენებს ეს კორონავირუსი და ამისათვის ცხადია უნდა ვიყოთ ზად. კი ბატონო, ჩვენ გისურვებთ ჯანმრთელობას, მშვენიერი ამინდია ქუთაისში, რასაც ხედავთ. არაჩვეულებრივი ამინდია, აი მზიარი უბრალოდ მე კონტრასტული ვარ ყოფილიყო არ დავდექი მზეზე, თორე აი ნახეთ, არაჩვეულებრივი ამინდია თელ ქალაქში ესეთი ლაბაზია ჩვენი ქუთაისი. მოწმენდილიცა გვენატრება ბოლო დღეებია სამწუხაროდ ღრუბელია თბილისში და ქუთაისში აშკარად შესაშური ამინდია და გვიხარია რომ ასეა. დავით და მადლობა რომ გაგვიზიარეთ ქუთაისის მზე ჩვენი ჩართვების დახმარებით. გისურვებთ ჯანმრთელობას და საუკეთესო სურვილებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და დრო არის შემოგვიერთდეს გიორგი ცხადაძე და მასთან ერთად ვიმოგზაუროთ სოხუმში. დილა მშვიდობის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და კიდევ ერთხელ მივესალმები ფორმულას დილის მაყურებელს. დღეს მოგზაურობთ ისეთ ადგილას, სადაც ვართ თუ არ ვართ ნამყოფი ამ ადგილას, ყველას ერთნაირად მიყვარს და ყველასთვის ერთნაირად ძვირფასია ეს ადგილი. ვიმოგზაურებთ აფხაზეთში და ვიმოგზაურებთ პირველ ამ ჩართვაში სოხუმში. მე არ შემიძლია არ გითხრათ, ჩემი სალონი აფხაზეთიდან არის ზოგადად და ძალიან პატარა იყო როცა იქიდან წამოვიდე და არაფერი ახსოვს აფხაზეთის შესახებ და გუში როცა ამ ჩართვას ვამზადებდი, მე ვესაუბრე სალონის მამას ბატონ გივილემოჯავას, რომ რამდენიმე ადგილი ერჩია ჩვენთვის, რომელიც უნდა გვენახა აუცილებლად სოხუმში. ლამაზი ადგილი მირჩიეთ თქო და რამდენიმე წამიანი პაუზა იყო დაფიქრდა და შემდეგ მითხრა რომ იმდენადო ყველა კუთხე კუნჭულიო ძვირფასეაო ჩემთვისო და ყველა აფხაზეთის და სოხუმელისთვისო რომ ძალიან რთულია გამოყო ყველაზე საინტერესო და ლამაზი ადგილი თუმცა რამდენიმე ადგილი მირჩია და მე ახლა დღეს თქვენთან ერთად ონლაინ ვიმოგზაურებ ამ ყველაზე ლამაზ ადგილებზე. პირველი როცა სოხუმი გვახსენდება, მე პირადად ასოციაცია მიჩნდება სანაპიროზე და სანაპირო მახსენდება სოხუმზე. ულამაზესი სანაპიროს უამრავი ადამიანი, სადაც უამრავი კაფე-ბარი, კაფე-რესტორანი და ათური და პორტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სხვათა შორის რეგიონში, რომელიც იყო და დღესაც არის სხვათა შორის. ერთ-ერთი ისეთი საკულტო ადგილია სანაპიროზე, ყველა ადამიანი ვინც სოხუმში როდესმე მაინც არის ნამყოფი, ალბათ ყველა არის ნამყოფი რესტორან ამრაში, რომელიც ერთ-ერთი ისეთ საკულტო ადგილად ითვლებოდა სოხუმის და იქ ყოველთვის შეხვდებოდით საზოგადოებისთვის ისეთ ადამიანებს, რომელიც ნაცნობი სახეები იყო, მხატვრები, შემოქმედი ადამიანები, ხელოვანები, მსახიობები და სწორედ ამ რესტორანში გადაწყდებოდით. დღეს სხვათა შორის ეს რესტორანი უფუნქციოა და დანგრეულია. რადგან კაფეზეა საუბარი, არ შეიძლება არ გავიხსენოთ სოხუმური ყავა, ქვიშაზე მოდუღებული ყავა, რომელიც ერთგვარი ასე ვთქვათ სიმბოლო იყო სოხუმის და ერთი ესეთი ადგილიც ჰქონდა ამ ადგილს ერქვა ყავახანა ბრეხალოკა, რომელიც სხვათა შორის ადგილობრივებისთვის იყო ეს ადგილი და ერთ-ერთი ესეთი რიტუალივით ჰქონდათ კულტი იყო, როცა იკრიბებოდნენ ამ ადგილას, თამაშობდნენ ნარდს, სვამდნენ ყავას და საუბრობდნენ. ასე რომ საოცარი იყო ეს ადგილი. სანამ სანაპიროს გავცნებით, მანამდე არ შეიძლება არ გავიხსენოთ ერთი ესეთი ადამიანი, მე არ ვიცი, თუმცა მიამბეს და იყო ესეთი ადამიანი, რომელსაც ეძახდნენ მარადონას, ეს გიჟი მარადონა, რომელიც ყველა იცნობდა სოხუმში, არავინ იცოდა საერთოდ საიდან იყო ეს მარადონა, იყო ბერძენი, აფხაზი, ქართველი, რუსი თუ მოკლედ სომეხი თუ საიდან იყო არავინ იცოდა, თუმცა ყველას ძალიან უყვარდა და ერთგვარი ეს კოლორიტი იყო აფხაზეთის სხვათა შორის სამწუხაროდ 2 წლის წინ გარდაიცვალა. მსოფლიო ჩემპიონატს უყურებდა თუ არაო, ამასაც იხსენებენ, რომ არ ვიცოდითო, თუმცაო აი მარადონას გულშემატკივარი რო იყო, ეს ყველა მიცოდა.
არ შეიძლება არქიტექტურას არ შევეხოთ ულამაზეს ქუჩებს, რომელიც სხვადასხვა სწორი დაგეგმარებით იყო და არის სოხუმში და ერთი სიამოვნება იყო ამ ქუჩების დათვალიერება. რამდენიმე ესეთ შენობას გამოყოფ, რომელიც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, ხომ არა? არქიტექტურაზე და დიზაინზე თუ ვისაუბრებთ შენობების, მაშინ ერთი რამდენიმე წამით შემიძლია ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს, რომელიც ადრეც გაგვიკეთებია ამ თემაზე, ესე ვთქვათ, ფოტოკოლაჟი, გაჩერებები აფხაზეთში, ავტობუსის გაჩერებები, რომლებიც გამორჩეული ფორმის და გამორჩეული დიზაინის იყო. ხედავს ჩვენი მაყურებელი დარწმუნებული ვარ, შენს გექნება ნანახი. ნუ განსაკუთრებული სილამაზეა და განსაკუთრებული დიზაინით არის შექმნილი, ასე რომ თუმცა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ახლა რა. ძიმე მდგომარეობაში არის. დაუცხრად მდგომარეობაში ახლა მართლაც დაგეთანხმებით მე რა ბეკა. იცი რა, პირველ ჩარტოში მე განზრახ ვეცადე რომ ძველი ფოტოები მეჩვენებინა და ძველი ვიდეო ჩვენთვის, იმიტომ რომ ერთმანეთს ასწავლია ახლა რასაც უყურებდი ჩვენ მოწოდებულს ძველ კადრებს. ეს მოგზაურობაც არის ნამდვილად ჩემთვისაც იმდენი რამე აღმოვაჩინე მე და ძალიან საინტერესო და საყვარელი ადგილებია. არ შეიძლება თეატრი არ გამოყოთ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ისეთი ადგილია, ვინც საერთოდ როდესმე სოხუმში ნამყოფი ალბათ არ არსებობს, რომ ერთი ფოტო მაინც არ ქონდეს. თეატრთან გადაღებული ეს ერთგვარი სიმბოლო იყო ქართული და აფხაზური ურთიერთობის, იმიტომ რომ ქართული და აფხაზი მსახიობები ერთად იყვნენ ამ თეატრთან. ასევე იქვე არის სასტუმრო აფხაზეთი და სასტუმრო რიცა, რომელიც სხვადასხვა ეს დღესაც ფუნქციონირებს, თუ სწორად ვიცი ეს სასტუმროები და არ შეიძლება ასევე არ გავიხსენოთ სოხუმის ბოტანიკური ბაღი, რომელიც ერთ-ერთი ისეთი ღირსშესანიშნაობად ითვლებოდა სოხუმის და აფხაზეთის, ხო? აქ ხარობდა ესე ვთქვათ მარადმწვანე ეგზოტიკური ხეები, ბუჩქები, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოტანილი მცენარეები და პოსტსაბჭოთა სივრცეში ეს ადგილი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პოპულარული ადგილი იყო. მოკლედ მე ბევრი დრო არ მრჩება, ახლა ამიტის პროგნოზსაც არ წავიკითხავ, უბრალოდ სიმბოლურად ვიტყვი, დღეს სოხუმშია ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება. ჩვენ შემდეგ ჩარტვაში სოხუმს გავწდებით და იქვე ვიმოგზაურებთ აფხაზეთში, ისეთ ადგილებს გაჩვენებთ, რომელიც მსოფლიო რეიტინგებშიც კი ერთ-ერთ პირველ ადგილებზია, ასე რომ დარჩით ჩვენთან ძალიან საინტერესო ადგილებს დავათვალიერებთ ჩვენ შემდეგ ჩარტვაში ასევე. სიამოვნებით გიორგი, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ ამ კადრების ნახვით. მოგზაურობისთვის ნამდვილად. მადლობა, რამდენიმე წუთით გემშვიდობებით, ჩვენ კი გადაცემას გავაგრძელებთ. გავაგრძელოთ ჩვენ სხვა თემით. პანდემია საქართველოსთვის უცხო არასდროს არ ყოფილა. შავი ჭირი თუ ესპანური გრიპი-ესის დაავადებებია, რომლებიც გასულ საუკუნეში ჩვენს ქვეყანაშიც მძვინვარებდა. სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი ცნობილი მაგალითია ხევსურეთი. შამიანობის დროს სოფლის მცხოვრებლები, როგორც კი ავადმყოფობის პირველ სასიკვდილო ნიშნებს იგრძნობდნენ, ტოვებდნენ სოფელს და მარტო მიდიოდნენ კლდოვან სამარხში. ახლა როცა ჩვენი ქვეყანა 21 საუკუნის დაავადებას COVID-19-ს ებრძვის, მოწოდება დარჩი სახლში მთავარ საკითხად რჩება. თუ რამხელა როლი აქვს ეპიდემიის გავრცელებაში თითოეულ ჩვენგანს, როგორ ებრძოდნენ ძველად მთაში ჟამიანობას და როგორ იცავდნენ დაავადებული ადამიანების სხვების ჯანმრთელობას, ამას სალომე მომცემლიძის სიუჟეტში ვნახოთ. პირიქითა ხევსურეთში, შატილიდან 3 კილომეტრში მთის გაღმა, სადაც დღეს საზღვაო ნაწილია, სოფელი ანატორი მდებარეობდა. ამ ადგილას დღეს ნასახლარია და მხოლოდ მიცვალებულთა აკლდამებია შემორჩენილი. კლდეში ნაკვეთი სოფელის მაცხოვრებლები საუკუნეების წინ დაავადებამ შეიწირა. ზუსტად არავინ იცის რა მიმსხვერპლა ანატორელები, არსად ოფიციალური ცნობა თუ დოკუმენტი არ არსებობს. თუმცა ხევსურების გადმოცემით ვერაგ დაავადებას იმ დროს ჟამი უწოდეს. დღემდე რამდენიმე განსხვავებული თარიღი თუ თეორია არსებობს. ზეპირსიტყვიერი წყაროები გვამცნობს, რომ ანატორელებმა სხვა სოფელში დაავადების გავრცელება შეუშალეს ხელი. შეიძლება ითქვას თვით იზოლაციის მეშვეობით. სოფლის მაცხოვრებლები, როგორც კი ავადმყოფობის პირველ სასიკვდილო ნიშნებს ამჩნევდნენ, მარტო მიემართებოდნენ ორი მდინარის შესართავთან, კლდოვან სამარხში. მიდიოდნენ დედები, ჩვილებით, მოხუცები და ახალგაზრდები. სწორედ იქ ელოდნენ სიკვდილის მოსვლას და ფიქრობდნენ, რომ მათი თავგანწირვა სოფელს გადაარჩენდა. ერთი ვირუსის გადავლა არც ხევსურეთისთვის არაფერი არ იქნებოდა, რომ არ ემარჯვა თვითონ ხალხს. თითიეულიზოლაცია რო არ გაეკეთებინათ. და სულ 4 სოფელშია ერთმანეთისგან მოშორებული, სხვათა შორის ეს არის წარო, გუდაანთა, დართულ და ჰეღო.
და ხევსურეთში კიდე ანატორი, სადაც დღესაც შეიძლება იმ ჩონჩხების და ძვლების ნახვა, ან სასმლის ფრაგმენტებიც კი არ შემორჩენილი. ანატორის აკლდამა უფრო შემოინახა თავი, იქ კარგად ჩანდა აკვანზე დახრილი ქალიც. როდესაც დაუშვათ ერლა ხევსურეთს ესაზღვრება თუშეთი, ეჩნეთი, ინგუშეთი და ასე შემდეგ. აი, როდესაც იქ გაჩნდებოდა, იქიდან სპეციალურად აგზავნიდნენ ადამიანს, გამოაგზავნიდნენ ვინმე მასწნეს, სოფლიდან არ გასულიყვნენ იმათ მხარეს, არავინ გადასულიყო და არც თვითონ გამოუშვებდნენ იქიდან არავის. ანატორში გადმოცემის მიხედვით სისაურების გვარი ცხოვრობდა, რადგან დამარხავი და აკლდამამდე მიმყვანი აღარავინ რჩებოდა, ავადმყოფი აკლდამაში თავისი ფეხით მიდიოდა. დაავადების პირველი ნიშნების გამოჩენისთანავე მოსახლეობამ სოფლიდან გასვლის უფლება არავის მისცა. ასევე სოფელში უცხო პირის შემოსვლაც აკრძალეს, იმისთვის რომ დაავადება საზღვრებს გარეთ არ გავრცელებულიყო. აი სხვადასხვა ინფექციური დაავადებების დროს, მაგალითად, ეს ჟამნი, შავი ჭირი, ქოლერა და ასე შემდეგ. აი ამ დროს უკვე აი თვითონაც უკვე აკლდამებში აღარ გამოიყენებოდა ამ დროს. 20 საუკუნის დასაწყისში იყო ქოლერა გაჩნდა ხევსურეთში. ისინი თახში იკეტებოდნენ და არც თვითონ გადიოდნენ მთელი ოჯახი გარეთ და არც შიგნით უშვებდნენ არავის. აკლდამებში დამარხვის წესი ხევსურეთში მე-20 საუკუნემდე არსებობდა. მაღალმთიან რეგიონებში აკლდამებს როგორც წესი მცირე მიწიანობის გამო აგებდნენ. ძირითადად იყენებდნენ ომიანობის, ეპიდემიებისა თუ სხვა სტიქიური უბედურებების დროს, როცა რამდენიმე მიცვალებულს ერთ აკლდამაში ათავსებდნენ. გარდა ამისა, მთის კლდოვან რელიეფზე საფლავების გაკეთება სირთულეს წარმოადგენდა. აკლდამები არის არდოჩიც, მუცოშიც, ჩრდილოეთ ოსეთსა და ჩეჩნეთშიც. აკლდამების სისტემა საერთოდ ძალიან წინარე ისტორიული ხანიდანვე მოდის. აკლდამების სისტემა ზოგი ღია იყო, ზოგი დახურული, ზოგი იხსნებოდა. ეს იყო მთელს კავკასიაში დამარხვის ერთგვარი წესი, სადაც მუმიფიცირდებოდა სხეული. ეს არა მარტო აკლდამები, არამედ ხევსურეთში არის ესეთი ტოპონიმების შემორჩენილი ნახიზნარი. ქვია სოფლიდან მოშორებით სადღაც მიუვალ ადგილზე. და როგორც ჩანს, ეს ნახიზნარები დაკავშირებულია ზუსტად ესენის ამ ჟამიანობას და ისეთ ამბებს, როდესაც სოფელი მთლიანად იხიზნებოდა. სეპირსიტყვიერი გადმოცემის თანახმად, საქართველოში ანატორის აკლდამები თავგანწირვის სიმბოლო გახდა. დღეს, როდესაც მთელი მსოფლიო 21 საუკუნის დაავადებას COVID-19-ს ებრძვის, ალბათ ძნელი წარმოსადგენია წინაპრების თვითშეგნების სამაგალითო საქციელი. ჩვენ კი გმირობისთვის მხოლოდ ერთი რამ მოგვეთხოვება: დავრჩეთ სახლში. ამ ვიტამინის ნაკლებობამ შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა დაავადება. მეცნიერები საუბრობენ D ვიტამინის კავშირზე ძვლებისა და კუნთების დაავადებებთან, გუსის სარდთა დაავადებებთან, გაპანთულ სკლეროსთან და სხვა. D ვიტამინის ნაკლებობა დეპრესიის მიზეზით შეიძლება გახდეს, რასაც თან ახლავს წონის მატება, უძილობა, დაღლილობა. თემაზე სასაუბრად ჩვენი სტუმარია პედიატრი, ნუტრიციოლოგი ნინო თოთაძე. დილამშვიდობისა და მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ხალბატონ ნინო. D ვიტამინზე საუბარი ხო უკვე აქტიურად გვიწევს, იმიტომ რომ ვართ სახლში, ვერ ვართ ისე ხშირად ჰაერზე, მზეზე და შესაბამისად ეს პრობლემა ჩნდება. რა, აი თქვათ არის ნიშნებია, რას როგორ მივხვდეთ, როდის მივხვდეთ ან რა ზომებს მიმართოთ, უნდა გაკეთდეს ტესტი რა ანალიზი ამ პერიოდში. მოგესალმებით. D ვიტამინის აქტუალურობა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწამებია დღევანდელ პირობებში და თქვენ სწორად ბრძანებთ, რომ აქ ორი მიმართულებით განიხილება. პირველი ის, რომ რაც თქვენ ბრძანეთ, სახლის პირობებში ვიმყოფებით, შესაბამისად, გამომდინარე მზისხევების დეფიციტი გვაქვს, ისე როგორც ბავშვებს, ასევე მოზრდილებს და მეორე, რამდენად ის კონტაქტშია COVID-19-თან დაკავშირებით არის კიდე მეცნიერების აზრი ამასთან დაკავშირებით. ეხლა D ვიტამინთან რომ ვთქვათ, ეს არის ცხიმში ხსნადი, D ვიტამინი ბუნებრივია ორგანიზმს ჭირდება მიკროელემენტების, ცილა-ცხიმი, ნახშირწყალი, ესეთია ვიტამინებიც. და ამ შემთხვევაში D ვიტამინის აქტუალურობა არა მარტო თქვა დღევანდელ პირობებში, ეს ბოლო პერიოდიც, ბოლო წლები, ესეც რომ ვთქვათ, ძალიან კარგად შესწავლილი ვიტამინია გამომდინარე იმ აქტუალურობიდან, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ მას აქვს ძალიან დიდი ფუნქცია. ეხლა ყველა მიზის ალბათ მაყურებელი როცა გვისმენს, რომ ბავშვებში D ვიტამინის ნაკლებობა იწვევს რაკიც ეგრეთ წოდებულ ცნობით დაავადებას,
ასევე საყრდენ მამოძრავებელი სისტემის განვითარების დეფიციტი და თქვა პრობლემების შექმნა შეიძლება მოხდეს მოზრდილებში, მაგრამ დ-ვიტამინის ფუნქცია კიდევ უფრო დიდია სხვადასხვა ორგანოებთან და ორგანოთა სისტემათა მიმართებაში. აი მაგალითად ის უკვე დამტკიცებულია კარგახანია რომ თქვა სასუნთქის სისტემის იგივე ბრონქოლოგიურ ასმასთან არის კორელაციაში მისი ნაკლებობა. უმნიშვნელოვანესი როლი წამოვიდა ორსულობის პერიოდში დ-ვიტამინის თქვა რაოდენობასთან, დეფიციტთან დაკავშირებით და ასე შემდგომ. არის კიდე ესეთი მოსაზრება რომ აი ორსულობის პერიოდში იგივე თქვა ამაზე ალბათ ალერგოლოგები კიდევ უფრო კარგად გაშლიან თუ კი დ-ვიტამინის ნაკლებობა არ აქვს დედას თავისუფლად შეიძლება რომ იგივე თქვა ბრონქული ასთმის კლინიკური ნიშნების გამოვლენა ნაკლები იყოს. რა თქმა უნდა ეს ბოლო უკვე მტკიცებითი ფორმით არ არის, მაგრამ ძალიან ბევრი თქვა ამაზე მუშაობა მიდის იგივე ბრიტანელი მეცნიერების და ასე შემდგომ. ეხლა რომ დავაკავშიროთ ნიშნები რა თქმა უნდა თუ კი ეხლა ჩვენ ბავშვებთან დაკავშირებით საუბრობთ, ეგ ბუნებრივიათ მისვენა, ოფლიანობა, ფრჩხილების პრევა და ასე შემდგომ. ეს არის ნიშნები რაც ახასიათებს თავიდანვე თუ უკვე ეს უკვე პრაქტიკულად როცა რაკეტის ნიშნებს ვიჭერთ. რა თქმა უნდა, აქ შემთხვევაში დაღრილობა, ჭაღზნებადობა, თუნდაც ის მოჭარბებული ოფლიანობა და ასე შემდგომ. მაგრამ ეს დიდად უკვე ეს პრობლემები ნაკლებად არის, იცით, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ სარეკომენდაციო, ანუ საპროფილაქტიკო დოზას პრაქტიკულად ბავშვები ყველანი ღებულობენ და შესაბამისად ეგ უკვე აქ ცოტა ნამართია უკვე ახალშობილზე დღეს უკვე ეს პირობები ნამდვილად არ არის მოვლილია ახალშობილი შესაბამისად დაბადების პირველივე დღეებიდანვე მაშინ ეს პრობლემა ნაკლებად არის მაგრამ თუ კი ჩვენ ამას გავშლით ღევანდელ პირობებთან დაკავშირებით შესაბამისად ეხა უკვე დგას რატო ვახსენე ორი მიმართულებით ეხა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ის რომ დ-ვიტამინს თქვა შეუძლია COVID-19-ის შეჩერება ამასთან დაკავშირებით თვითონაც მეცნიერები ამბობენ ცოტა ნაკლებად, რა თქმა უნდა, სავარაუდოდ, მაგრამ რამდენად ის ხელშეუწყობს მისი დეფიციტი დაავადების განვითარებას, აი ამაზე მუშაობა ნამდვილად შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი, რომ უსუსტდება ორგანიზმი, ხო? იმუნობიოლოგიური თქვა გააქტიურება შეუძლია სასუნთქის სისტემის, ის რაც უკვე სასუნთქის სისტემასთან არის კავშირი, აქაც შეიძლება წარმოიდგინოთ. გარდა ამისა, რაც თქვენ ბრძანეთ, მას დიდი ფუნქცია აქვს სხვადასხვა ორგანიზმს, კალციუმის ათვისებაში, ფოსფორის ათვისებაში და ძალიან დიდი ფუნქცია ენიჭება. შესაბამისად, ესპანელმა და ფრანგმა მეცნიერებმა უკვე დაიწყეს ამაზე მუშაობა, რამდენად თქვა ამ დეფიციტის შემთხვევაში დ-ვიტამინის რამდენად შესაძლებელია დაავადების განვითარების უფრო მარტივი. თუ გვაქვს საქართველოში და გვექნება სავარაუდოდ რაიმე სტატისტიკა, რომელიც გვიჩვენებს ამ დ-ვიტამინის მდგომარეობა რა საკობრივი პრობლემაა შეიძლება ესე ასაკის მიხედვით დავყოთ. ეხლა ზუსტად სტატისტიკა ალბათ ცოტა ძალიან რთულია, თუმცა აი რას თქვენ ბრძანეთ, ეხლა სტატისტიკაზე შემიძლია ეს გავიხსენე, როდესაც გარკვეულად 8-9 წლის წინ, როდესაც თქვა ჩემი სამედიცინო პრაქტიკის რაღაც ეტაპები იყო დასაწყისში, ზღვისპირა ქალაქშიც ვნახევ, თქვა დ-ვიტამინის დეფიციტით გამოწვეული დაავადებები ძალიან გაუცებული ჩამოვედი და ვთქვი, რომ როგორ ზღვის ზიან ქალაქში ეს როგორ და მაშინ მიპასუხეს, რომ აი თქვენო ეგ არა, მაგრამ აი ჩვენ როცა უკვე დავდიოდით გაგრაში, სოხუმში, აი იქაც კი ეს დეფიციტი იყო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხო ხა ამას ცოტა სხვა მიდგომა უნდა ზის სხივსაც ჭირდება თავისი გამოყენება. მე ამას სწორად ამას უნდა სწორად მართვა და ასე შემდგომ. ეხლა რატო ვახსენე სტატისტიკა? საერთოდ მიჩნეულია და ჩვენი ქვეყნის ბუნებრივია როცა დ-ვიტამინის ათვისებაზე და მით უმეტეს მზის სხივთან დაკავშირებით, საერთოდ ესია რომ ოქტომბრიდან მარტის ჩათვლით ითვლება რომ ეს არის საპროფილაქტიკო დოზების მიღების პერიოდი უფრო მოზილებში. ამას არ გულისხმობს პერიოდია შემოდგომიდან გაზაფხულამდე. დიახ, როდესაც პრაქტიკულად მზის სხივებით ათვისება, ანუ გააქტიურება დ-ვიტამინის კანში ნაკლებად ხდება. მან ზაფხულის პერიოდში უკვე დეპოს რულს ფუნქცია ენიჭება დ-ვიტამინს, ის გარკვეულწილად გროვდება ორგანიზმში, რომელიც დაახლოებით როგორც აღნიშნეთ ამ პერიოდამდე ყოფნის, მაგრამ თუ ჩვენ ახალშობილებზე ვსაუბრობთ, აქ მნიშვნელობა არ აქვს პრაქტიკულად რომელ პერიოდში, რომელ სეზონზე ხდება მისი დაბადება, პრაქტიკულად რეკომენდებული არის. ყველა ახალშობილს ეძლევა რაღაცა კონკრეტული დოზა, ხო? განსაკუთრებით მით უმეტეს ექსკლუზიურ ძუთიკვებაზე, პრაქტიკულად ყველასთვის რეკომენდებულია, მაგრამ გაგრძელების კუთხით თქვა რაღაც პერიოდით ამასაც ექიმი წვიდავს. რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს რო იყოს მაყურებლისთვის მიტანილი, ჩვენ საუბრობთ მხოლოდ ამ ეტაპზე საპროფილაქტიკო დოზებთან დაკავშირებით და არა სამკურნალო დოზებზე. და ამ შემთხვევაშიც მხოლოდ ექიმის დანიშნულებით უნდა მოხდეს ეს ახლაც კი, როცა საჭიროა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ამ წუთში ამ ეტაპისთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და თქვენ ძალიან სწორად გააკეთეთ აქცენტირება, იმიტომ რომ ეხაც ამი როგორც ევროპის ყველა წამყვანი ქვეყნების პირადი მოწოდება, ინგლისმა პირდაპირ დასვა შოტლანდიამ ისეთ მთავრობამ რომ მიიღეთ საპროფილაქტიკო დოზა. ეს რაღაც წავით ესეთი სამთავრობო დონის მოწოდების რეკომენდაციის კუთხით, მაგრამ
მაგრამ მასთან ეგრევე წერია მეორე რეკომენდაცია. გთხოვთ, ნუ იყიდით იმაზე, მეც რომელიც თქვენ გჭირდებათ, იმიტომ რომ ეს არ არის ის პრეპარატი, რომელიც ძალიან დადებითია, რომელიც აუცილებელია მისაღებად, მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ ჭარბდონეს, წლების შემდეგ მას ექნება ძალიან დიდი უარყოფითი შემთხვევა, იმიტომ რომ როგორც ყველა წამალი ესე რო აღვიქვა და სიჭარბე გარკვეულწილად ის დადებითს ვერანაირად ვერ გააკეთებს, ამიტომ ამასაც კი სჭირდება სოციალური ზოგიერება. ქალტონინო, ვიცით რომ მზისგან ვიღებთ, მოდით ამ სისწორეზედაც ვთქვათ, რას ნიშნავს მზის სწორი გამოყენება და როდის ხდება მზიდან D ვიტამინის შეწოვა? სწორად ვცანებთ ახლა პრაქტიკულად D ვიტამინის ათვისება. D ვიტამინის ათვისება ორგანიზმში უნდა მოხდეს საკვებიდან, ერთი კუთხით და მეორეს არის მზის სხივების გააქტიურება კანში, როდესაც ამ შემთხვევაში D ვიტამინი აქტიურდება და შესაბამისად ამისათვის საჭიროა მინიმუმ 15-30 წუთი ყოველდღიურად ვიმყოფებოდეთ, რომ ეს აქტიურების პერიოდი მოხდეს. ამასაც სეზონურობის მომენტი გააჩნია. ახლა ბუნებრივად თუ ჩვენი ქვეყნის კუთხით ვიმშერებთ, რა თქმა უნდა, აი ეს დაახლოებით ივნისის ბოლოდან ეს უკვე როგორც იწყება ძალიან მაღალი ტემპერატურები და ასე შემდგომ, მანამდე ბუნებრივია, ეხა კონტროლს ან რეკომენდაციას მშობლებს რომ აუცილებლად თქვა გარკვეულ ამ საათებში ჩაიყვანეთ, პრაქტიკულად 11-12 საათიდან დღევანდელ პირობებშიც კი, სადღაც უკვე როცა ეს მოხერხდება, გამომდინარე იმ ჰიგიენური ნორმების დაცვის დისტანციის და ასე შემდეგ, რასაც სავალდებულოდ ვეუბნებით რეკომენდაციის სახით, შეგვიძლია თქვა ჩავიყვანოთ გარკვეულ პერიოდში და ამ შემთხვევაში ხა მზის პირდაპირ ექსპოზიციაც რომ მოხდეს, ისეთი თქვა ტემპერატურული არ არის. თან მithumetes ბავშვები სეირნობენ ეს ნაკლებად სავარაუდოა, ეს უფრო ხა მაინც ალბათ ზღვის პირზე და ასე შემდეგ არის მისაღები. მაგრამ რაც შეეხება უკვე ზაფხულის პერიოდს, აქ ჩვენ პირიქით ვიძლევით რეკომენდაციას, რომ დიახ შუადღის აი ან სადღაც 11-12 საათამდე მაქსიმუმ დამოკიდებულია ტემპერატურაზე და საღამოს 6-ის შემდეგ. ეს იმიტომ რომ რამდენადაც ეს დადებითია, შესაბამისად, ეგ არა სადღაც 1 წლამდე ასაკის ბავშვებს მზის პირდაპირ ექსპოზიციას არც რეკომენდაციას არ ვაძლევთ ამ პერიოდში. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია რამდენადაც დადებითი არის რომ D ვიტამინის გააქტიურება ხდება, მეორე უარყოფითია ის რომ თქვათ რაღაც კანის ულტრაესფერის სხივებით არ მოხდეს, თქვათ იგივე კანის დაზიანება, კანის დამწნობა და პირიქით კანის დამცავთან დაკავშირებით. მაგრამ ძალიან საინტერესო ფაქტის კუთხით მინდა როდესაც აი მსოფლიო დონეზე ამას ვაფასებთ, ხო? მზის სხივებით ათვისებაზე ის დამოკიდებულია რა თქმა უნდა ჰაერის ტემპერატურაზე, ტენიანობაზე, პერიოდზე და ასევე დამოკიდებულია სარეკომენდაციო დოზები, რომელიც ახლა შემოვიდა. განსაკუთრებით იმასთვის არის საყურადღებო მთელი წლის მანძილზე შეიძლება ეს მოხდეს, თქვათ ექიმთან შეთანხმებით, მათ ვისაც არ აქვთ აი თუნდაც ღია კანით ურთიერთობა, ანუ ტანსაცმელი ნაკლებად გვაცვია, ხო? არიან ისეთი თქვათ ეთნიკურები, რომლებთაც ეს წარმომადგენლები, რომელსაც სულაც ვიათ ტანის სამოსი. აგრეთვე რაც შეიძლება ძალიან მუქი კანი, მათ 3-6 მეტი სჭირდება. დიახ, და თქვა დახურული ტიპის ორგანიზაციებში ვინც ცხოვრობს და იმათ სისტემატურად ხაზგასმის რომ თქვა მუქი ტიპის კანისთვის უფრო მეტად არის მიზანშეწონილი და შესაბამისად ვისაც აი პრაქტიკულად ის არის რომ კანს კონდეს კონტაქტი, ხო, ბუნებრივია ხა ეს ადეკვატურად ისე ხდება დროებში რომ ზაფხულში მათ მეტი ნაკლები ჩაცმულობა გვაქვს, თქვა იგივე ფერადი ტანსაცმელი და ასე შემდეგ, როცა მზის სხივის ათვისება ბევრად მისაღებია. და მნიშვნელოვანია კითხეთ. ყვებით, ხო, ყვებითაც, ხო, აი ამ ხრივაც თქვა რომელსაც პროდუქტს უწევთ რეკომენდაციას, თქვა საიდან მოხდება ათვისება უფრო მეტად D ვიტამინის. რა თქმა უნდა, თორსა D ვიტამინის ათვისებაზე ვსაუბრობთ, აქ მიდის ორი კუთხით შეგვიძლია გადმიხილოთ. პირველი ამ შემთხვევაში ვეგეტარიანელობა ერთი მომენტით და მეორე აბსოლუტურად ის ჩამონათვალი პროდუქტებისა, რომელიც შეიძლება ავიღოთ. პირველი ამ შემთხვევაში მაინც ოკეანის თევზის სახელდება, ეს არის ტუნეცი, ორაგული და ასე შემდგომ. პირველ ადგილზე თევზეული შეიძლება დავაყენოთ. მაინც თევზეული ერთ-ერთი კუთხით შეგვიძლია რომ მნიშვნელოვანი, თუმცა ამაზეც აქცენტირებას გავაკეთებ, როდესაც ბავშვებთან დგება საკითხი, ნაკლებად მაინც ურჩევთ, თქვა პირველ ეტაპზე, პირველი წლის მანძილზე, გამომდინარე მისი ძალიან თქვა ცხიმიანობის მომენტიდან გამომდინარე ერთი და მეორე. ხა ოკეანის თევზი მაინც იმდენად რთულია, ნუ აი როგორ ვთქვათ, შედარებით აი ოკეანის დასუფთავებაც უნდა იყოს გათვალისწინებული ქართულად დამუშავება. ამ შემთხვევაში ხო აი რამდენად ეს რამდენი პრობლემაა, კარგად ვიცით რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით. მისი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია კვერცხის გული, რძის პროდუქტები, რომელიც პრაქტიკულად დანამატებითაც კი არის ამ შემთხვევაში D ვიტამინის კუთხით. მესამე აქ მიდის კუსკუსი, ბოსტნეულთან, ყვითელი და მწვანე ბოსტნეული, ყვითელი ყავისფერი ბრინჯი უკაცრავად. და არის ძალიან ბევრი ქვეყნები, სადაც პურთანაც დაკავშირებითაც კი ის მიდგომა არის, რომ სპეციალურად გამდიდრებული იყოს ესეთი ვიტამინებით და ასე შემდეგ. მე მაგალითად მე თვითონ ისრაელში ვნახე, ბავშვის ჩიფსიც კი სპეციალურად სათდებოდა დამატებული ვიტამინებით, რომ
ასე შემდგომ იქ სხვადასხვა ვიტამინების კომპლექსი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს აუცილებლად უნდა მივიღოთ ჩვენ ამ შემთხვევაში, როდესაც ვსაუბრობთ. მეორე ვეგეტარიანელობასთან დაკავშირებით განსაკუთრებულად ჩვენი უცხოელი კოლეგები უფრო რეკომენდაციას გვაძლევენ ამ კუთხით, როდესაც ვთქვათ, საკითხი ეხება ორსულობის პერიოდს. არ იღებს იგივე თევზის პროდუქტს და შეიძლება რძის პროდუქტსაც, ესეც უკვე ინდივიდუალურად მათი განსაზღვრია. ამ შემთხვევაში მთელი რიგი დატვირთვა მიდის D ვიტამინთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გამომდინარე, რომ ის იყოს საჭირო, ის საპროფილაქტიკო დოზა, რომელიც მას სჭირდება ორგანიზმის ფუნქციონირებისთვის. ამიტომ პირდაპირ რეკომენდაცია იძლევა, რომ ვთქვათ, შემოწმდეს აუცილებლად ორსულობის პერიოდში D ვიტამინის დონე და ამასთან B12 ვიტამინის დონე, რომელიც ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ გაკონტროლებული იყოს. ეხლა რაც შეეხება ახალშობილებს, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ლაქტაცია ერთ-ერთი ჩემთვის უსაყვარლესი თემაა სასაუბროთაც და ამაზე ვთქვათ, იდეალური ოქროს კვებას ვეძახით ხო, ყველა ალბათ მეც და ჩემი კოლეგები, ამ შემთხვევაში დედიდან ზუსტად ის რაოდენობის გამომუშავება არ ხდება, რომ ის მის ორგანიზმსაც ეყოს და ახალშობილისთვისაც საჭირო იყოს. ამიტომ ამ შემთხვევაში აუცილებლად საპროფილაქტიკო დოზა. დედასაც დახმარება სჭირდება და დედასთან დაკავშირებით, დიახ, ამას უკვე ვთქვათ, შესაძლებელია უნდა გადაწყდეს ექიმის რეკომენდაციით, თუმცა არ გამოირიცხება ეს, რომ ვთქვათ, დედასაც დასჭირდეს ამ შემთხვევაში დახმარება, მაგრამ დედამ რო ამ შემთხვევაში მიიღოს იმაზე ბევრად მეტი დოზა, რომ ამას ხაზგასმით კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ აქაც ჭარბი დოზა რა თქმა უნდა არის. ამიტომ აქაც მართვადი ამ შემთხვევაში არის ექიმის, უბრალოდ გინეკოლოგის და ამ შემთხვევაში უკვე ახალშობილებთან დაკავშირებით. და ერთი მაინტერესებს კიდევ ექიმთან, ექიმის კონსულტაცია გადამოწმების მიზნით სამ წელიწადში მაგალითად რამდენჯერ შეგვიძლია რომ ვიკითხოთ თუ ერთხელ საკმარისია. პირობითად რომ მივიდეთ შევამოწმოთ ყველაფერი, გამოვიკულიოთ და იმის მიხედვით ან ვიმკუნავთ ან არ ვიმკუნავთ. ესეც ინდივიდუალურია, მაინც ახლა ბუნებრივი ამას არც გაუკეთებათ მსმენელს, ესე რომ ვთქვათ, პირველი თუკი ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ისევ ბავშვთა სისტემაზე და ამ შემთხვევაში მათ ასაკობრივ ჭრილზე, ახალშობილებთან დაკავშირებით ამას მაინც მართავს პედიატრი სისტემატიურად აქ რეკომენდაციები ხდება, ისედაც მიცემა ძალიან უამრავი ვთქვათ სხვა საკითხი, რომელიც სისტემატიური კონტროლი სჭირდებათ მათ. რაც შემთხვევაში ახლა მოზრდილებთან დაკავშირებით, როგორც ვთქვით, უკვე აქ რაიმე დაავადების, განსაკუთრებით ენდოკრინოლოგიური დაავადებების დროს ახლა მათი მართვადი ხშირად ხდება ისეთი პრობლემა. საპროფილაქტიკო დოზები ძირითადად მაინც ამ შემთხვევაში, როგორც აღვნიშნე, ოქტომბრიდან მარტის ჩათვლით ინიშნება, მაგრამ ნებისმიერი ვთქვათ ამ შემთხვევაში კლინიკური ნიშნების გამოვლინების დროს, ან ვთქვათ იმ სისტემური დაავადებების რომელიც რო თქვენ უკვე ახსენეთ ჩვენი ჩართვის დასაწყისში, პრაქტიკულად ამ შემთხვევაში მაინც რეკომენდებულია, რომ ექიმის მეთვალყურებით მოხდეს, სისხლში მისი რაოდენობის განსაზღვრა ადვილად ხდება, თქვა იგივე ახსნებადობა, რაც კი ჩამოვთვალეთ ყველა კლინიკური ნიშნები, როცა ამას უკვე ექიმი ჩათვლის საჭიროდ, ეხლა პრინციპში აქ სისხლის ანალიზია, თუ კი ის აუცილებლობა იქნება, თქვა მისი შემოწმების, აქ პრობლემატური ნამდვილად არ არის. მაგრამ თუ კი ჩვენ იმ რიტმში ვართ, რომ თქვა ჯანმრთელობის ამ შემთხვევაში კლინიკურად დადებითად მიდის დინამიკა, თუ კი ჩვენ აქტიურად გავიყენებთ უკვე გაზაფხულიდან აქტიურობას, მზისხეობს და ასე შემდგომ, ესეც უნიშნელოვანია და მეც დავძენდი, რომ აი როცა ბავშვების გარეთ გაყვანაზე დღეს პირობებში ვსაუბრობთ, აი D ვიტამინისთან დაკავშირებით, რამდენად აქტუალურიც არის ეს საკითხი. აქ ორი კომბინაცია. ერთი რომ ბავშვები მზისხეებთან კონტაქტში არიან, რაც D ვიტამინის გააქტიურებას უწყობს ხელს და ის აქტიური ფიზიკური მდგომარეობა, რომელიც მათი ფიზიკური აქტიურობა ეს უკვე სიჯანსაღია, რომელიც იმათვისებასაც უწყობს ხელს და ბუნებრივი ამ შემთხვევაში, როდესაც სიჯანსაღი მიდის ორგანიზმში, მისი физიკური აქტიურობა, აბსოლუტურად ყველა პროცედურა ამ შემთხვევაში ბევრად უფრო დადებითად აისახება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენს საინტერესო საუბრისთვის, გისურვებთ ჯანმრთელობას და პოზიტიურ დღეს. მადლობა. დავაგრძელებთ ცოტა განწყობა გავიხალისოთ ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში გადავინაცვლოთ, სადაც იასამნები ყვავის. მაიკო ჯაფოძე კი იასამნების ბაღიდან შემოგვერთება ზუსტად ახლა პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა მაიკო. მიუხედავად იმისა, რომ ღრუბლიანი დღე გვაქვს, მაინც ძალიან ლამაზი არის შენს ირგვლივ ეს ბაღი. და იასამანი ერთ-ერთი ფავორიტი ყვავილია, რომლის ჩუქებაც განსაკუთრებულად მიყვარს. დილა მშვიდობისა ეკამერებ მივესალმები ჩვენს მაყურებელს, აუცილებლად უნდა დაგეთანხმოთ იმაში, რომ მართლა ულამაზესია აქაურობა და მიუხედავად იმისა, რომ ოდნავ ცრის, ეს საერთოდ არ გუშლის ხელს იმაში, რომ გქონდეს ძალიან კარგი განწყობა და სამწუხარო მხოლოდ ის არის ალბათ ახლა ამ შემთხვევაში, რომ ტექნოლოგიები ისე არ არის განვითარებული, რომ თქვენ იგრძნოთ თუ რა სურნელი იფრქვევა, აქ სხვათა შორის უნდა ავღნიშნოთ, რომ იასამანს არაერთი პარფიუმერი იყენებს და ქმნის მის განსუნამოებს თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც საკმაოდ მიმზიდველად ჯდება
ეხება ხოლმე ჩვენს სხეულზე. Ჩემთან ერთად დილიდან იმყოფება ბატონი თამას დარჩიძე, ბოტანიკური ბაღის დირექტორი. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემოყურებელს. ბატონო თამას, თავდაპირველად რამდენი ჯიშია და რამდენი სახეობაა წარმოდგენილი ამ კოლექციაში? ბაღისთვის პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ უჩვეული გარემოა იასამნების ყვავილობას რო არ ესწრება ვიზიტორები. ეს ნაკვეთი საკმაოდ ცნობილია ბოტანიკური ბაღის კოლექციებიდან. აქ არის წარმოდგენილი 75 ჯიშის 500-ზე მეტი სხვადასხვა ასე ვთქვათ ფორმის იასამანი. ნაკვეთს საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს. 1970-იანი წლებიდან ხდება კოლექციების თავმოყრა. განსხვავდება ეს ჯიშები ერთმანეთისგან ფორმებით, ყვავილედის ფორმის მიხედვით, ყვავილობის პერიოდის მიხედვით, ფერთა საკმაოდ დიდი სიუხვე გვაქვს. ძირითადად ეს ჯიშები, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული და შექმნილია სამი სხვადასხვა სახეობისგან. ეს არის სპარსული იასამანი, ჩვეულებრივი იასამანი და მეიერის იასამანი, რომლის კულტივირების შედეგად და სელექციის შედეგად არის მიღებული ეს ჯიშები და შემოტანილი სხვადასხვა ბოტანიკური ბაღებიდან. ვინ უვლის ახლა ამ კოლექციას? სამწუხაროდ ჩვენს გვერდით არ არის დღეს ქაბატონი ნონა ანთაძე, რომელიც გახლავთ ამ კოლექციის კურატორი და არსების დღიდან, გარსებული სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ ბოტანიკურ ბაღში მიმდინარეობს ყოველთვის აგროტექნიკური სამუშაოები, რათა კოლექცია იყოს მოვლილი, დაცული, არა მარტო ეს კოლექცია, არამედ სხვა კოლექციებიც. აგროტექნიკური სამუშაოები მიუხედავად საკარანტინო, ასე ვთქვათ, სიტუაციისა არ შეჩერებულა და ჩვენი მებაღეები ერთგულად მორიგეობის რეჟიმში უვლიან კოლექციებს. ბატონო თამას, აუცილებლად უნდა ვიკითხო, რა პერიოდში ყვავის ხოლმე იასამანი ამ დროდან იწყება და თვის ბოლომდე დაახლოებით? იასამნის ყვავილობა დამოკიდებულია ზოგადად იწყება აპრილის შუა რიცხვებიდან და მისი ხანგრძლივობა დამოკიდებულია ტემპერატურაზე და ტენიანობაზე, რაც რა კლიმატური პირობებიც იქნება იმ დროისათვის ქვეყანაში. დაახლოებით გრძელდება 18-20 დღე. არის ჯიშები, რომლებიც უფრო ადრეული ჯიშებია და ადრე იწყებს ყვავილობას, არის ჯიშები, რომლებიც უფრო გვიან ამთავრებს, მაგრამ ძირითადი საკოლექციო ნაკვეთზე ძირითადი ყვავილობის ბუმი სწორედ აპრილის მეორე ნახევარია, ვიდრე მაისს დადგება. და აუცილებლად უნდა გკითხოთ, როდის დაუბრუნდება ბოტანიკური ბაღი ჩვეულ რიტმს და როდის მიიღებთ ვიზიტორებს? თუ გაქვთ უკვე წინასწარ, რა თქმა უნდა, ამის პროგნოზირება შეუძლებელია, თუმცა ვარაუდო. ბაღისთვის მართლა უჩვეულო სიტუაცია, იმიტომ რომ არასდროს არ დაიკეტება ბოტანიკური ბაღი. ამ სიტუაციაში ჩვენ უკვე ერთი თვეზე ცოტა მეტი უკვე დაკეტილები ვართ. მთავრობის მიერ გამოცხადებული გეგმით 11 მაისიდან უკვე შესაძლებელია რომ გაიხსნა სარეკრეაციო სივრცეები, თუმცა ჩვენ გვჭირდება საპარკე გაფორმების ღონისძიებების ჩატარება და სავარაუდოდ ჩვენთვის ოპტიმალური იქნება რომ გავიხსნათ 22 მაისს ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღეს. ნახოთ, ეს დამოკიდებულია ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე ქვეყანაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, მე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენთვის ეროვნული ბოტანიკური ბაღი დამუშავებდი, სადაც 1400 კვადრატულ ფართობზე გადაჭიმული იასამნების ულამაზესი კოლექცია ყვავის, ასე ვთქვათ, მე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა მაიკო, რომ მოგვეცია. მარტო შენს უკან კი არ არის თბილისის ხედის ფონი, ჩვენს უკანაც არის, გადასწრებთ ხედავთ სამწუხაროდ ცუდი ამბავია. იასამნები არა გვაქვს, მაგრამ თბილისის ხედი გვაქვს ნამდვილად. ძალიან კარგი. ძალიან ლამაზი სტუდია გვაქვს. ნამდვილად და მადლობა შენ ამ ლამაზი ჩართვისთვის. დაგემშვიდობებით, პოზიტიურ დღეს გისურვებთ. მაიკოს ჩართვაშიც კარგად ჩანდა და ჩვენი ფანჯრებიდანაც კარგად ჩანს. საკმაოდ ისეთი ღრუბლიანი დილაა, ცოტა წვიმაც მოდის. შესაბამისად გაითვალისწინეთ ეს სანამ სახლიდან გახვალთ. ამ დროისთვის მხოლოდ 9 გრადუსს აფიქსირებს ჩვენი თერმომეტრი. დღის მანძილზე რამდენი გრადუსს უნდა ველოდოთ, ამას უკვე გიორგი ცხადაძისაგან მოვისმენთ. დილა მშვიდობისა. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, გიორგი. დღეს თბილისში უნდა ველოდოთ ღრუბელს, როგორი ღრუბელიც არის და შეიძლება ოდნავ ზემაც ამოენათოს დღის მეორე ნახევარში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა და ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს სიმბოლურად ისე არ წავიკითხავ ამინდის პროგრამას დავიდან ბოლომდე მხოლოდ გეტყვით როგორი ამინდი იქნება აფხაზეთში და სოხუმში და დღეს აფხაზეთშიც ღრუბელია ისევე როგორც თბილისში და 16 გრადუსამდე აიწევს ჰაერის ტემპერატურა. ვაგრძელებთ მოგზაურობას ესე ონლაინ აფხაზეთში. ახლა სოხუმს რამდენიმე კილომეტრი, სულ 18 კილომეტრით გავწდებით და მივალთ ადგილას, რომელიც ერთ-ერთი ისეთი ყველაზე დასამახსოვრებელი და საყვარელი ადგილია, საკურორტო ზონაა, ახალი ათონი, რომელიც ესე ვთქვათ, ძველი სამონასტრო კომპლექსისგან შედგება და შედგება კარსტული მღვიმეებისგან, რომელიც 1961 წელს აღმოაჩინეს. ძალიან ლამაზია აქაურობა, სტალაქტიტებით არის სავსე აქაურობა და იმხელა და
უნიკალური დარბაზებია, რომელიც არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიანად ამიერკავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდია, ხო? არ შეიძლება არ ვისაუბროთ ბიჩვინთაზე, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო საკურორტო ზონაა შავი ზღვის სანაპიროზე, აქ გამორჩეულად სუფთა წყალს იხსენებენ და გამორჩეულად ლამაზ ზღვას იკაურებენ და მას განსაკუთრებით სტუმრობდა, ასე ვთქვათ, ბევრი ტურისტი და ამ ტურისტებისგან კიდევ უფრო უმრავლესობა იყო ხელოვანი ადამიანი, ძალიან უყვარდათ ხელოვან ადამიანებს სწორედ აი ამ ადგილას დასვენება. შემდეგი ადგილი, რომელიც უნდა ახლა გიამბოთ ამ ადგილის შესახებ, ერთ-ერთი ისე ლეგენდები დადის ხოლმე ამ ადგილის შესახებ, მეც მომისმენია ბევრი ლეგენდა, არც მეტი არც ნაკლები რიწის ტბა. საოცარი ადგილი, რომელიც ბიჩვინთის ჩრდილოეთით მდებარეობს. ამიერკავკასიაში არის ერთ-ერთი არა, ერთადერთი ყველაზე ღრმა ტბა, რომლის სიღრმეც შეადგენს 100 მეტრს. საოცარია აქაურობა, ზამთარში იყინება და არ შეიძლება არ შევეხოთ ამ ტბის გარშემო მცენარეებს, სადაც კოლხური ბზა არის ყველაზე ხშირად გავრცელებული და ზოგადად აფხაზეთში და ზოგადად ამ ადგილას უნიკალური კოლხური ბზაა გავრცელებული. საოცარი ადგილია მართლაც, მაგრამ კიდევ უფრო საოცარი ადგილია, რომელ ადგილზეც ახლა უნდა გადავიდეს შემდეგი ადგილი. ზოგადად ნაკრძალები საქართველოში 13 ნაკრძალი გვაქვს, თუმცა ამ 14 ნაკრძალი გვაქვს უბრალოდ საქართველოში და ამ 14 ნაკრძალიდან სწორედ 3 ნაკრძალი აფხაზეთშია. კუბერის გამოქვაბულს არ შეიძლება არ შევეხო ეს ადგილი საერთოდ ჩემი აღმოჩენა არ ვიცოდი ამ ადგილის შესახებ გუშინ როცა მოვიწია ინფორმაცია გადავაწყდი და ეს ადგილი ყველაზე ღრმა გამოქვაბულია მსოფლიოში 2190 მეტრია სიღრმეში და საოცარი ადგილია თქვენ ალბათ ფოტოებსაც ხედავთ სადაც რაღაც სიმცეში ჩადიან მუსკულს გავს აქაურობა საოცრად მიმზიდველია და ალბათ ძალიან საშიში უნდა იყოს და ალბათ ძალიან ცივა ამ გამოქვაბულში მართლაც უნიკალური ადგილია და მსოფლიოს 10 საუკეთესო ასე ვთქვათ ღრმულს შორის ეს ერთ-ერთ პირველ ადგილებს იკავებს და ნუ ყველაზე ღრმა არის ასე ვთქვათ 2190 მეტრი მართლაც უნიკალური ადგილი ასევე არ შეიძლება არ შევეხოთ 18 მეტრიანი მდინარეს რომელიც ყველაზე მოკლე მდინარედ ითვლება მსოფლიოში ან 18 მეტრი წარმოიდგინეთ მდინარე იღებს სათავეს 18 მეტრი გადაადგილდება და ჩაედინება შავ ზღვაში საოცარია ალბათ დამეთანხმებით და გარდა ამ გამორჩეული ბუნებისა და ლანდშაფტისა აფხაზეთი ძალიან მდიდარია ისტორიული ძეგლებით რომელიც არც ისე ნაკლებია აფხაზეთში დრაგის გუმბათოვან ეკლესიას გამოვარჩევდი, რომელიც გულრიფშის რაიონში მდებარეობს, საოცარი ადგილია და ასევე გამოვარჩევდი შარვაშიძეების სასახლეს. ნუ უამრავ ადგილს გამოვარჩევდი და უამრავ ადგილზე შეიძლება ლაპარაკი, თუმცა ნელ-ნელა უნდა დაგემშვიდობოთ და უნდა დაგიტოვოთ ახლა ის კადრები, როგორ გამოიყურება აფხაზეთი და სოხუმი დღეს, ალბათ ძალიან საინტერესოა. მე როგორც ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი, ერთადერთი ჩემი უდიდესი ოცნება იმ ადგილებს შორის რა ადგილებზეც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა ქალაქში ნამყოფი არ ვარ, ერთ-ერთი ყველაზე ჩემი საოცნებო ადგილია, რომ როდესმე მაინც ვნახო აფხაზეთი და სოხუმი. ალბათ გამოსავალი არის მომავალ თაობაში და ვნახოთ. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამ არაჩვეულებრივ კადრების ფონზე მე დაგემშვიდობებით ყველას და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. აირის ტემპერატურა სოხუმში 16 გრადუსს შეადგენს, ასე რომ ხვალ შევხვდებით დილის 10 საათზე ერთმანეთს. დროებით. დიდი მადლობა გიორგი ძალიან კარგი მოგზაურობისთვის. ოთხშაბათობით გიორგი ცხადაძე ასე დისტანციურად მოგცემ შესაძლებლობას ვიმოგზაუროთ სხვა ადგილზე. დილის გადაცემა ამით დასრულებულია. გისურვებთ ყველას პოზიტიურ დღეს. ხვალ დილიდან ვიქნებით თქვენთან ერთად. ბედნიერად. ნახვამდის ხვალამდე.